მშვიდობის 1 ივნისია საფხულიც დაიწყო და ტრადიციულად მაგარი ბავშვთა საერთაშორისო დღით ერთადერთი და უმთავრესი რაც ჩვენს ბავშვებს და მათ მშობლებს ასევე ვინც მშობლების თვალში ყოველთვის ბავშვები დარჩებიან მინდა უსურვო უმთავრესი ეს არის ჯანმრთელობა ამას გისურვებთ ყველას და უკლებლად ხო მართლა მიუხედავად იმისა რომ წელიწადში მინიმუმ 2 ჯერ მიწევს ყველასთვის მათი სახელობის დღის მილოცვა არ უშვებ შანსს ხელიდან ნინოებს არ მიულოცავთ დღევანდელი დღე და ასევე ყველას გილოცავთ ნინოობას დღეს საქმიან დილაში ნინოობა საინტერესო სტუმრებიც მოგვილოცავენ მოდი ვნახოთ ერთად ვის მასპინძლობთ 1 ივნის საქმიან დილაში 1 ივნისის საქმიანად დაწყებისათვის დილიდან ზრუნავენ. საკაბელო ოპერატორების STV1-ის და შონის დამფუძნებლები გია გოგიტიძე და კობა ციმაკურიძე. ზაზა გაგუა მარტვილისა და ოკაცეს ბუნების ძეგლების ადმინისტრაციის დირექტორი. დავით შერვაშიძე ამერიკის მთავრობის გაცვლითი პროგრამების საქართველოს მონაწილეთა ასოციაციის ხელმძღვანელი და ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს კულტურის ატაშე დამიან ბამპლერი. ზაზა აბაშიძე გიორგი ბაჯელიძეს შესყიდვების მონიტორინგისა და სწავლების ცენტრის ხელმძღვანელს მასპინძლობს. რა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა TV1-ზე. ალბათ დღეს საქმიანი დილას ნაწილი აუცილებლად დაეთმობა პატარებს, ვიცი ამაზე პირდაპირ ჩართვებიც გვექნება, თუმცა მანამდე ერთი ისტორია მინდა გავიხსენო, რომლის დასაბამი მთლად შარშან არ არის, თუმცა ფაქტია, რომ კვანძი სწორედ 2016 წლის მაისის ბოლოს ივნისის დასაწყისში, ანუ შარშან გაიხსნა. თემა ჩვენი გუნდის და ტელეკომპანია მაესტროს ურთიერთობას ეხება, საკითხის სასამართლოში განხილვა გრძელდება. პრინციპში დღესაც განუხილავია, თუმცა მოდი ჩვენი გუნდის წევრებს დავეკითხოთ და მათ მოგვიყვენ, თუ როგორ დაიწყო ეს ყველაფერი. თან ბიზნეს კონტაქტზე მე ელენე კვანჭილაშვილი ვარ და ბიზნეს კონტაქტის გუნდთან ერთად ვიწყებთ თქვენთვის პირდაპირ ეთერში მუშაობას. დღეს ამ ტრადიციული წარდგენის თქმა ყველაზე მეტად მიჭირს, რადგან ტელეკომპანია მაესტრომ ცალმხრივად მიიღო გადაწყვეტილება, რომ ბიზნეს კონტაქტი, საქმიანი დილა და ანალიტიკა ეთერში დარჩეს ამ გადაცემების ავტორის და მენეჯერის გიორგი ისაკაძის გარეშე. ხელშეკრულების ცალმხრივად გაწყვეტის შესახებ განცხადება გიორგი ისაკაძეს გუშინ ჩაბარდა. ამ გადაწყვეტილების მიღების მთავარ მიზეზად გიორგი ისაკაძის მხრიდან მის მიერვე შექმნილი გადაცემების აუთსორსზე გასვლის მოთხოვნა დასახელდა. ეს იყო გადაცემა, რომელიც მაესტროს ეთერში 2016 წლის 31 მაისს გავიდა. სწორედ ამ თარიღიდან იწყება არაერთხელ ნახსენები ცისფერი მთებიც. როგორც ელენე კვანჭილაშვილმა ეთერში თქვა, 2016 წლის 30 მაისს ბიზნეს კონტაქტის და საქმიანი დილის ავტორის გიორგი ისაკაძის შეხვედრა ტელეკომპანია მაესტროს განახლებულ მენეჯმენტთან და მისი სამსახურიდან გათავისუფლება მოხდა. პირველში დასაწყისშივე მინდა რამდენიმე კორექტივი შევიტანო. ჩემთვის მიღებული მეილი კომპანია მაესტროს გენერალური დირექტორისგან არ ყოფილა სურპრიზი იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ მე მქონდა გუშინ დილით შეხვედრა მაესტროს გენერალურ დირექტორთან ზურაბ ნაყევორთან, რომელმაც მე გადმომცა პრინციპში ყველაფერი ის, რაც იყო თავიდან ბოლომდე აღწერილი წერილში. ანუ საუბარია იმაზე, რომ მას შემდეგ, რაც მან დამატებით გაიარა კონსულტაციები შაბათ-კვირას კომპანიის დამფუძნებლებთან, მათ არ სურთ, რომ გააგრძელონ ჩემთან საქმიანი ურთიერთობა, როგორც ამ შემთხვევაში პროექტის ხელმძღვანელთან. იმის გამო, რომ საზოგადოების დღევანდელი ხელმძღვანელობის ხედვა გადაცემების ბიზნეს კონტაქტი, საქმიანი დილა და ანალიტიკას ეგრეთ წოდებულ აუთსორსზე გაყვანასთან დაკავშირებით არ შეესაბამება თქვენს გიორგი ისაკაძის, როგორც ამ ტელეპროექტების ხელმძღვანელის ხედვებს და ასევე სამომავლო გეგმებს, მე როგორც კომპანიის დირექტორი ვიღებ შემდეგ გადაწყვეტილებას. მიმდინარე წლის 1 ივნისიდან შეპესე სტუდია მაესტრო ცალმხრივად წყვეტს 2014 წლის 10 ივლისს ჩვენ შორის გაფორმებულ შრომით ხელშეკრულებით მოქმედებას. უთანხმოების შემთხვევაში თქვენ გაქვთ უფლება მიმართოთ სასამართლოს და ასეთ შემთხვევებში საქართველოს კანონმდებლობით გათვალისწინებულ ყველა ღონისძიებას.
ჩვენმა მაყურებელმა კარგად იცის, რომ მაშინდელი ბიზნეს კონტაქტის ანალიტიკისა და საქმიანი დილის გუნდი ახალ მენეჯმენტთან სარედაქციო დამოუკიდებლობის მთავარ გარანტად ორ რამეს ვასახელებდით. გიორგი ისაკაძეს, რომელმაც შეკრა ეს გუნდი და აუთსორს, ანუ უფლებას კონტენტი გვემართა დამოუკიდებლად, ზუსტად ისე, როგორც წინა მენეჯმენტის პირობებში. იმ დღესვე ბიზნეს კონტაქტის საღამოს ეთერში გუნდის წევრებმა განცხადება გავაკეთეთ. დიახ, გიორგი ისაკაძის საავტორო გადაცემა ბიზნეს კონტაქტია, ისევ საგანგებო რეჟიმში ვართ პირდაპირ ეთერში და დღეს ამ ეთერით მიმართავთ შპს სტუდია მაესტროს გენერალურ დირექტორს ზურაბ ნაყეურს, რომელმაც დღის ბოლომდე პასუხის დაბრუნება გთხოვა, გუნდის პოზიცია ცალსახაა. თუ გიორგი ისაკაძესთან შპს სტუდია მაესტრო არ აღადგენს საქმიან ურთიერთობას, ჩვენ ვუტოვებთ არხის მენეჯმენტს უფლებას იხელმძღვანელონ შრომითი კანონმდებლობით მინიჭებული უფლებით. იმავე საღამოს, ანუ 31 მაისს ტელეკომპანია რუსთავიორის გადაცემა არჩევანი ეძღვნებოდა მედია გარემოსა და ბრძოლას რუსთავიორის წინააღმდეგ, სადაც გიორგი ისაკაძე და ჩვენი გუნდის რამდენიმე წევრი თელარა გელანტია, თამუნა ქემერტელიძე, ბექა ბაციკაძე და ელენე კვანჭილაშვილი მიიწვიეს. გიორგი ისაკაძემ კი პირდაპირ ეთერიდან მაესტროს მენეჯმენტს გაუკეთა შეთავაზება, რომლის მზად იყო, თუნდაც სიმბოლურ ერთ ლარად ემუშავა, ოღონდ მის მიერ შექმნილი ტელეპროექტები გაგრძელებულიყო. თქვენ გაწყვეტეთ სამხრივად კონტრაქტი მიღებულია. მე გთავაზობთ ერთ ლარად. მე არ ვარ ყანოს. მე მზადა ვარ. დავრჩე ამ გადაცემის ხელმძღვანელი, ოღონდ ამ ბავშვებმა და ამ პროექტებმა, რომელიც პირადად ჩემი შექმნილია, ოღონდ ამ ადამიანებთან ერთად. გააგრძელონ მოუწყებლობა, რახან მათ მიერ წყალამყოფი არის ის, რომ ისინი ეთერში აღარ დაბრუნდებიან თუ გიორგი ისაკაძე არ იქნება მათი ხელმძღვანელი. ეს შეთავაზება გუნდს ძვირად დაუსვა მაესტროს მენეჯმენტმა. უკვე 2 ივნის დღის მეორე ნახევარში მაესტროს გენერალურმა დირექტორმა ზურაბ ნაყეურმა წერილობით გვეცნობა, რომ რუსთავიორის გადაცემა არჩევანში მონაწილეობის გამო ჩვენს 4 თანამშრომელს შეუჩერა უფლებამოსილება. მიზეზად კი არხის რეპუტაციის შესაძლო შელახვა დასახელდა. ასეთი განცხადების შემდეგ თავისთავად კითხვის ნიშნის ქვეშ დადგა გადაცემების ეთერში გაყვანა, რადგანაც მაესტროს მენეჯმენტმა შრომითი ხელშეკრულება შეუჩერა გადაცემის მთავარ პროდიუსერსა და ბიზნეს კონტაქტის წამყვანს. გუნდმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ ანალოგიური ქმედება გუნდის ყველა წევრის მიმართაც განხორციელებულიყო. როგორც თქვენს მიერ 2 ივნის ბიზნეს კონტაქტის ანალიტიკისა და საქმიანი დილას გუნდის სახელზე მოწერილ წერილში განმარტავთ ამ გუნდის წევრების თამუნა ქემერტელიძის, ელენე კვანჭილაშვილის, თელარა გელანტიასა და ბექა ბაციკაძის უფლებამოსილების შეჩერების მიზეზი 31 მაისს ტელეკომპანია რუსთავი 2-ის გადაცემა არჩევანში მონაწილეობაა. გუნდის ქვემოთ ჩამოთვლილი წევრები გაცნობებთ, რომ ჩვენ ზემოთ ხსენებულ გადაცემაში არ ვიმყოფებოდით მხოლოდ და მხოლოდ მოუცლელობის გამო და სრულიად ვიზიარებთ თამუნა ქემერტელიძის, ელენე კვანჭილაშვილის, თელარა გელანტიასა და ბექა ბაციკაძის პოზიციას. ამ გადაცემის ეთერში გასვლის შემდეგ მაესტროს 3 ივნისის სატელევიზიო ბადეში საქმიანი დილა და ბიზნეს კონტაქტი აღარ იყო და შემდეგ დაიწყო TV პირველი. TV პირველზე ეთერი ბიზნეს კონტრაქტით დავიწყეთ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, თქვენ უყურებთ ბიზნეს კონტრაქტს TV პირველზე და გვისმენთ რადიოების თბილისის და ჰერეთის საშუალებით FM 93-სა და 5-ზე და 102-სა და 8-ზე. მე ბექა ბაციკაძე ვარ. იყო ცვლილებებიც. ახალ გამოწვევებთან შეჭიდებულებს წევრები გამოგვაკლდა. დავები გაგრძელდა არა მხოლოდ შრომით ურთიერთობებზე, მალევე სავაჭრო ნიშნის საკუთრება კითხვის ნიშნის ქვეშ დადგა. სამართლებრივი დავების ფონზე ახალი სეზონი საქმიანი დილით გიორგი ისაკაძესთან ერთად დაიწყო. მალევე რებრენდინგი დაიგეგმა. ბიზნესისა და ეკონომიკის ამბების საქმის კურსში ყოველ სამუშაო დღეს ბექა ბაციკაძე გაყენებ. პარასკევი ელენე კვანჭილაშვილის ანალიტიკის დღეა. ქალების ნარატივი ყოველ სამუშაო დღეს. ჩვენ კიდევ გავიზარდეთ. შეიქმნა პლატფორმა ინიციატივიანი, წარმატებული მენეჯერი ქალებისათვის. გვანცელ აღიძესთან ერთად. დღეს TV პირველის ეთერში ბიზნეს მედია საქართველოს გუნდი კვირაში 30 საათს ავსებს. მე ეს პროექტები დახურვისთვის რომ არ შემიქმნია, ამას კიდევ ბევრჯერ გავიმეორებ და დარწმუნებული ვარ, ღირსეულად შევძლებთ გაგრძელებასაც. აი ეს არის ყველაზე მთავარი გაგრძელება და მონაპოვარი, რაც საქმის კურსის, ანალიტიკას, საქმიანი დილას, ქალების ნარატივის
და კიდევ მრავალი სხვა პროექტის 30 კაციან ჯგუფს, 32 კაციან ჯგუფს გვაქვს. ეს არის თუთა ბარჯაძე, რომელიც არის გიორგი ბარჯაძის და ნინი ლონგურაშვილის ულამაზესი შვილი და ფაქტიურად ეს არის ბიზნეს მედია საქართველოს 2017 წლის ბეიბი ბუმის დასაწყისი. აი ზუსტად თუთას სახელობით გილოცავთ დღევანდელ დღეს, ულოცავ ნინი ლონგურაშვილს, ულოცავ ყველას ამ სტუდიაში ყოფთ და ჩვენს მაყურებელს და რადიო მსმენელებს ნინოობას და გისურვებთ, რომ ყველაფერი ისე გაგრძელდეს, როგორი წარმატებითაც, როგორი შემართებითაც, სირთულეებით, მაგრამ შემართებით და მიზანდასახულად გავაგრძელეთ და მივიყვანეთ ბოლომდე ჩვენ ეს ამბავი. დავუქმნი ხელი მაგ? იცი რა, სატელევიზიო სფეროში შეხედულებისთვის საკმაოდ რთული წარმოსადგენი იყო და ეხლაც არის. 30 ადამიანმა როგორ შეიძლება შექმნას დღეში 6 საათიანი ბადე, შეავსოს კონტენტი და ეს გამოდის კვირაში 48 საათიანი. ჩვენ ეს შევძელით, ყველას ეჭვიეპარებოდა, ყველაფრის მიუხედავად, თუმცა ჩვენ კიდევ ბევრსაც შევძლებთ და მე დარწმუნებული ვარ, მეტი პროექტებიც დაგვემატება და კიდევ უფრო მეტი შევავსოთ და შესაძლებელი. და სულ რაღაც თვენახევარში გავაგრძელეთ დაახლოებით შემდეგ. ეს იყო პასუხი იმაზე, რაც ერთი წლის წინ მაესტროს მენეჯმენტმა მიიღო და მე მგონი ღირსეული პასუხი, რომელიც ასევე ღირსეულად უნდა გაგრძელდეს სამომავლოდ. მე ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი დღეს საკმაოდ საინტერესოდ არის და როგორც თათიამ თქვა, როცა პრინციპში დილა უთენია იწყება და არ ვიცი მე როდის მთავრდება, პრაქტიკულად ამთავრდება და მე მაინც მგონია, რომ ვერც დასრულდება ვერასდროს, იმიტომ რომ ეს არის მხოლოდ დასაწყისი. 6 საათი ნამდვილად არის ჩვენთვის ის მნიშვნელოვანი თემა, რომელსაც ძალიან ვაფასებთ ტელეპიროლთან, მის მესვეურებთან პარტნიორობას. რომლებთანაც ერთად მოგვეცა საშუალება აღნიშნული პროექტების განხორციელების. ჩვენ ვაფასებთ ჩვენ ყველა პარტნიორს, მათ შორის მათ, ვისთანაც ერთად საქმიანად უძღვებით ყოველდღიურად ამ 6 საათიან კონტენტს. მე მოგეთანხმებით და პრინციპში შემიძლია მხოლოდ ის თქვა, მიუხედავად იმისა, რომ შარშან დისტანციურად ვადევნებდი ამ ყველაფერს თვალს და მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ახლოს იყო ეს ყველაფერი, მაინც განსაკუთრებულად მინდა აღვნიშნო ის შესაძლებლობა, რომელიც დღეს ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წარმომადგენლებთან ერთად შემიძლია რომ გავინაწილო. ეს არის გუნდი, რომელთან დაკავშირებითაც ყოველთვის განსაკუთრებული დამოკიდებულება იყო დღე პირველიდან და დარწმუნებული მომავალშიც ანალოგიურად გაგრძელდება. 3 წლის იუბილეს როცა ზეიმობდით სულ რაღაც რამდენიმე კვირის წინ ნინიმ ჩემი ვიდეო დაჭრა სრულად არ გააკეთა, იმიტომ რომ ბევრი ვილაპარაკე, ალბათ ბევრის თქმა შეიძლება კიდე ამ გუნდზე, მაგრამ მინდა ვთქვა ერთი, რომ ბიზნეს მედია საქართველოს არ არის მხოლოდ გუნდი, რომელიც ხნის ეს 6 საათიან პროდუქტს, ან არ არის მხოლოდ მეგობრებით დაკომპლექტებული გუნდი, თუმცა ეს მეგობრობა დაიწყო, რა თქმა უნდა, ერთად ერთ სამსახურში შეკრების შემდეგ. ეს არის ჩვენი ცხოვრების სტილი, რომელიც დილით ადრე იწყება. მთელი დღის განმავლობაში განყოფებთ საქმის კურსში და კვირის ბოლოს გაქვთ შესაძლებლობა, რომ იყოთ ისეთი კომპეტენტური სტუმრების და ისეთი ანალიზის მოზიარეები, რომელსაც ელენე კვანჭილაშვილი ამზადებს. ან აქვე აუცილებლად ვთქვათ ქალების ნარატივიც, რომელიც ახალი გადაცემა არის კი ნამდვილად და რომლის მაყურებელიც ძალიან დიდია და იმედია კიდევ უფრო გაიზრდება და ჩვენ გუნდის წევრები ყოველდღე ვცდილობთ რომ ვიპოვოთ საინტერესო ადამიანები, ქალები წარმატების ფორმულით და იმ წარმატებით, რომელსაც დღესდღეობით უძღვებიან და იმედი მაქვს, რომ გაუძღვებიან სამომავლოდ და ჩვენ ამ პროექტებით კიდევ ერთხელ ვამტკიცებთ იმას, რომ ამ ქვეყანაში კეთდება ფული, კეთდება სწორად და არის შესაძლებელი წარმატების მიღწევა. ამ ყველაფერს მე კიდევ იყო იმისაც, ანუ განთავისუფლება იყო იმის საწყის, რომ ახალი გადაცემები გასულა. ამ ტემპით თუ იმსჯელებთ, ასე ვთქვათ, ამ რეალობიდან გამომდინარე, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს იყო საუკეთესო პირველი განთავისუფლება ჩემი წინა სამსახურიდან, ჩემი ცხოვრების განმავლობაში და ამ ყველაფერს ძალიან მნიშვნელოვანი რამ მინდა დავამატო, ძალიან ბევრი რიცხვი, რასაც ჩვენ რეალურად ყოველდღიურად ვქმნით. დღეს ბიზნეს მედია საქართველოს 6 საათიან სატელევიზიო პროდუქტის გენერირებს რიცხვები ჩვენს გუნდს რომ უყვარს ამას ნამდვილად შეამჩნევდით ჩვენ დავითვალეთ და აი შედეგიც ეს არის. საქმის კურსი წლის განმავლობაში საშუალოდ 1025 სიუჟეტს გიმზადებთ. საქმიანი დილა 616-ს, ქალების ნარატივი 241 და ანალიტიკის მაყურებლისთვის 123 სიუჟეტი მზადდება. შტამბეჭდავია სტუმრების რაოდენობაც, წლის განმავლობაში სტუმრების რაოდენობა ლიდერობას საქმიანი დილა ართმობს, 3 საათიანი ეთერი ყოველ სამუშაო დღეს წლიურად ჯამში 2050 სპიკერს აგროვებს.
საქმის კურსში 820, ქალების ნარატივი 410 და ანალიტიკის შემთხვევაში სტუმრების რაოდენობა 123-ია. ეს კი მე მგონი ყველაფერზე მეტყველებს, ხო? და ნინი ლონგურაშვილი მიუხედავად იმისა, რომ დილ ბავშვთან ერთად მოვიდა, თუთაც დილ მივესალმები და მივესალმები ყველა ბავშვს დღევანდელი დღიდან გამომდინარე 1 ივნისი არის და იქ იმის დასტურადაც და ეს არ არის რაღაც ნიშნის მოგება, რომ ჩვენ უბრალოდ ვაგრძელებთ და ვაგრძელებთ ყოველთვის წინსვლას. ნინი კიდევ შემოგვიერთდება გადაცემის სრულობისას, ამჯერად უკვე ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღის აღნიშვნას შემოუერთდება, თუთასაც წაიყვან? თუთასაც წავიყვან შუმბალენში, ახლა არ ვიცი, დილით კი გამაფრთხილებ არ ვილაპარაკებ ახლა ჩართვაშიო დაგაცდიო, მაგრამ შევეცდები. მეც მინდა რომ ჩვენ მაყურებელს ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღე მიულოცო და ასევე ნინოობა, რომელსაც მართლმადიდებელი ეკლესია დღეს აღნიშნავს და თქვენც ასევე გიორგი ჭაღარის მიუხედავად გილოცავ ბავშვთა საერთაშორისო ჩვენი მაყურებელი შეეჩვია ყოველწლიურად ამ დღის აღნიშვნას თბილისის სხვადასხვა უბანში ბავშვებისთვის გასართობ ღონისძიებასაც. 1 ივნისია საქართველოში ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეს აღნიშნავენ. ყველა ბავშვს აქვს უფლება თანაბრად იყოს დაცული მიუხედავად რელიგიის, ეროვნების, კარნისფერის და სხვა განსხვავებების. ეს კი ნიშნავს, რომ ნებისმიერი პატარა დაცული უნდა იყოს დისკრიმინაციისგან და ყველა ბავშვის უფლება დაცული იყოს მათი ჭეშმარიტი ინტერესი, რომელიც გულისხმობს ბავშვთა კონვენციით აღიარებული ყველა უფლების დაცვის და რეალიზაციის უზრუნველყოფას. მნიშვნელოვანია ყველა გადაწყვეტილებაში, რომელიც ეხება ბავშვთა განათლებას, აღზრდას, კეთილდღეობას თუ პირად ცხოვრებას, წამყვანი ღირებულება ენიჭებოდეს ბავშვების ჭეშმარიტ ინტერესს. კონვენციის მიხედვით ბავშვთა უფლება გამოითქვას აზრი და მონაწილეობა მიიღონ მათ საკუთარი ცხოვრებასთან დაკავშირებულ გადაწყვეტილებებში. თუთას არ ვლაპარაკია დღეს დილით, მაგრამ დაწინებული ვარ გაუხარდებოდა საქმიანი დილაში სტუმრობა. მათ აქვთ უფლება ჰქონდეთ და გამოხატონ საკუთარი აზრი. მოусმინონ და მათთან ერთად იმსჯელონ, გაითვალისწინონ და გაიაზრონ ის შეხედულებები, რაც უფროსებიდან მოდის. ამავე დროს მნიშვნელოვანია ამ აზრის ჩამოყალიბებაში თავად უფროსებმა გაგვიწიონ დახმარება და თქვენთვის აუცილებელი და სასარგებლო ინფორმაცია მიიღოთ. პოზიტიური შედეგები ერთმანეთს შორის გაზიარებული პასუხისმგებლობით მიიღწევა. ბავშვთა საერთაშორისო დღეს გილოცავთ. დღეს 1 ივნისია და მოდი ნახოთ კიდევ რით არის გამორჩეული დღევანდელი დღე. 1 ივნისს ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღე აღინიშნება. ეს თარიღი 1959 წლის ნოემბერში ქალთა საერთაშორისო დემოკრატიულმა ფედერაციამ დააწესა და 1950 წლიდან მსოფლიოს მრავალ ქვეყანაში ყოველწლიურად აღინიშნება. მისი მიზანია საზოგადოებრივი აზრის მობილიზება მსოფლიოს საფრთხეებისგან ბავშვთა დაცვის გარშემო, ზრუნვა მათი ჯანმრთელობისა და დემოკრატიული აღზრდა განვითარებისათვის. 1 ივნისის აღნიშვნა წარმოადგენს იმის შეხსენებას, რომ სახელმწიფო ვალდებულია უზრუნველყოს თითოეული ბავშვის კეთილდღეობა, რაც გულისხმობს მათი სიცოცხლისა და ჯანმრთელობის, ხელმისაწვდომი განათლებისა და ცხოვრების სათანადო პირობებით სარგებლობის უფლება და განხორციელებას. ამ დღეს მსოფლიოს მრავალ ქვეყანაში სხვადასხვა სახის ღონისძიებებით, გასართობი თუ შემეცნებითი აქტივობებით აღნიშნავენ. 1906 წლის 1 ივნისს დაიბადა გამოჩენილი ქართველი კომპოზიტორი, პედაგოგი და საზოგადო მოღვაწე ანდრია ბალანჩივაძე. ის ახალი ქართული საკომპოზიტორო სკოლის ფუძემდებლად მიიჩნევა. სახელგანთქმული კომპოზიტორის მელიტონ ბალანჩივაძის შვილმა მუსიკის შესწავლა პეტერბურგში დაიწყო. 1918-ში კი განაგრძო ქუთაისში, მამის მიერ დაარსებულ სამუსიკო სასწავლებელში. შემდეგ თბილისის სახელმწიფო კონსერვატორია დაამთავრა ფორტეპიანოსა და კომპოზიციის განხრით. ბალანჩივაძე ჯერ კიდევ სტუდენტობის პერიოდში იწყებს მუსიკის სფეროში მოღვაწეობას. მისი მოწაფეები იყვნენ რევაზ ლაღიძე, ალექსანდრე შავერზაშვილი, შოთა მილორაბა, ბიძინა კვერნაძე, მერი დავითაშვილი და სხვები. 1941-49 წლებში ანდრია ბალანჩივაძე ფილარმონიის სიმფონიური ორკესტრის სამყადრო ხელმძღვანელის ფუნქციებს ასრულებდა. ბალანჩივაძის დამსახურებაა ქართული მუსიკის არაერთი ჟანრის ფორმირება. ის ავტორია პირველი ქართული ბალეტისა „ზეჭაბუკე“, რომლის პრემიერაც გაიმართა 1936 წელს თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრის სცენაზე. 1980 წლის 1 ივნისს მაუწყებლობას იწყებს ტელეკომპანია CNN. ამერიკული ტელეკომპანია ახალი ამბების 24 საათიანი მაუწყებლობით ტედ ტერნერმა დააარსა. თავიდან მეწარმე მორი მოკრძალებული ტელესადგური შეიძინა ატლანტასა და შარლოტში. ტერნერის მთავარი მიზანი 24 საათიანი საკაბელო ქსელის აწყობასა და ინფორმაციის მთავარი მიმწოდeblis სტატუსის დამკვიდრებაში მდგომარეობდა. 1980 წლის 1 ივნისის საღამოს 6 საათზე ეთერში გავიდა საკაბელო ტელევიზიის პირველი გადაცემები. თავდაპირველად არხს 1,700,000 აბონენტი ჰყავდა და უზარმაზარ ფინანსურ ზარალს განიცდიდა. თუმცა ტერნერი არ ნებდებოდა და ტელევიზიის თანამშრომელთა გუნდს ენთუზიაზმით აკომპლექტებდა. ახალ ამბებს CNN-ი გადასცემს 38 კოსმოსური თანამგზავრის სიგნალების საშუალებით, რომელთა ხილვაც შესაძლებელია 2 მილიარდი მაყურებლისათვის მსოფლიოს 212 ქვეყნის ტერიტორიაზე.
კიდევ ერთხელ გმადლობთ თქვენი ყურადღებისთვის, გმადლობთ რომ ხართ ჩვენთან ერთად. Რა თქმა უნდა, TV პირველზე, რადგან საქმიანი დილა მხოლოდ აქ არის და გმადლობთ იმისთვის, რომ გვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით. პრინციპში დგება ბიზნეს სიახლეების დროც, თუმცა მე არ შემიძლია არ გამოვეხმაურო თბილისიდან გაუჩინარებული აზერბაიჯანელი ჟურნალისტის ავგან მუხთარლის უკაცრავად ავგან მუხთარლის სასამართლოს მას სამთვიანი წინასწარი პატიმრობა შეეფარდა. აზერბაიჯანის პროკურატურამ ჟურნალისტი მუხთარლი ბრალი სამართალდამცავებისათვის წინააღმდეგობის გაწევის საზღვრის უკანონო კვეთისა და კონტრაბანდის ბრალდებით წაუყენა. ავგან მუხთარლი, რომელიც საქართველოში გაუჩინარდა, ამჟამად ბაქოშია დაკავებული. მისი თქმით, თბილისიდან მის გადაცემაში ქართველი სამართალდამცავებიც მონაწილეობდნენ, ადვოკატების თქმით, ჟურნალისტი ნაცემია. მას სავარაუდოდ ნეკნიც აქვს გატეხილი. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრო გამოძიებას თავისუფლების უკანონოდ აღკვეთის მუხლით აწარმოებს. გარდა იმისა, რომ სრულ და უპირობო სოლიდარობას უცხადებთ აზერბაიჯანელ ჟურნალისტს, რომელიც სრულიად საეჭვო ვითარებაში აღმოჩნდა მშობლიურ ბაქოში, მინდა ერთი რამ შეგახსენოთ. ეკონომიკური აღმავლობისთვის ცხადია მნიშვნელოვანია გადასახადების დაბალი დონე და პროგნოზირებადი გარემო, მაგრამ გაცილებით მნიშვნელოვანია მაღალი რეპუტაციის და ეფექტური სასამართლო მმართველობა. რა თქმა უნდა, კარგია ინფრასტრუქტურაზე დახარჯული მილიარდებით, თუმცა ეს მორიგად ფუჭი დახარჯული თანხები იქნება თუ საქართველო არ იქცა რეგიონალურ ფინანსურ ცენტრად და სხვადასხვა მიმართულებების ჰაბად. ეს კი ასეთი ფაქტების ყოველთვის კითხვის ნიშნის ქვეშ დადგება. ასეთი ფაქტების შემთხვევისას ყოველთვის კითხვის ნიშნის ქვეშ დადგება, რადგან ვერ გავხდებით ფინანსური ცენტრი თუ არ უფრთხილდებით საკუთარ და უცხო ქვეყნის მოქალაქეებს, მათ უფლებებს და ქონებას. ეს აქსიომატურია. კარგი, გამიგრძელდა პროლოგი. კიდევ ერთხელ გილოცავთ ნინოობას და ბავშვებს მიულოცეთ ასევე 1 ივნისი, მათი დღე არის, ბავშვთა საერთაშორისო დღე. ვინაცვლებ ანა ლაპიაშვილთან, მას კიდევ ერთხელ მივესალმები და მასთან ერთად ყველას უსურვებ წარმატებულ და შემოსავლიან დღეს. დილა მშვიდობის კიდევ ერთხელ ჩვენს ტელემაყურებლებს პირველზე და რადიო მსმენელებს რადიო ჰერეთზე და თბილისზე ბიზნეს სიახლეებით კი რამდენიმე წამში გიერთდებით. ენერგეტიკის მინისტრის მოადგილის მარიამ ვალიშვილის განცხადებით, მთავრობა მილიარდის დახმარებით ენერგოსექტორში ფისკალური რისკების შეფასებაზე იმუშავა და ამ პროცესში გამოიკვეთა, რომ ევროპის ელექტროენერგეტიკულ ბაზარზე არსებული ფასები საქართველოში გენერაციის ახალი ობიექტების მშენებლობისთვის საკმარი საფუძველს არქმნის. ამასთან დაკავშირებით მან საქმის კურსთან საერთაშორისო სავალუტო ფონდის იმ რეკომენდაციის შეფასებისას განაცხადა, რომელიც ენერგოსექტორში ამ რისკების შემცირებას ეხება. სავალუტო ფონდის რეკომენდაცია უკვე დიდი ხანია არის, რომ მოხდეს ფისკალური რისკების გარკვეული შეფასება, რომელიც არ არის გარანტირებული, რომ შედგება, არამედ ეს შესაძლო თეორიული რისკებია ძალიან დაბალი ალბათობით, ამბობს ვალიშვილი და აღნიშნავს, რომ მიუხედავად ამ თეორიული რისკებისა, სექტორი სახელმწიფოს მხრიდან მხარდაჭერას საჭიროებს. საქართველოს რკინიგზას გადაზიდული ტვირთების რაოდენობა შეუმცირდა კომპანიის ვებგვერდის ინფორმაციით 2017 წლის იანვარ-აპრილში რკინიგზით 3.625.560 ტონა ტვირთი გადაიზიდა, რაც 127.768 ტონით ნაკლებია, ვიდრე ეს 2016 წლის 4 თვეში იყო. ტვირთების სრული მოცულობიდან 586.786 ტონა ადგილობრივ ტვირთებზე მოდიოდა, ექსპორტზე კი 314.412 ტონა. იმპორტზე 662.450 ტონა, ტრანზიტზე კი 1.961.912 ტონა. იანვარ-აპრილის მონაცემებით გადაზიდული ტვირთების მოცულობით ნედლი ნავთობი და ნავთობპროდუქტები ლიდერობს. იანვარ-აპრილში საქართველოს რკინიგზით 1.710.885 ტონა არის ნავთობპროდუქტები გადაიზიდა. უბრალოდ შეგახსენებთ, რომ 2016 წლის იანვარ-აპრილში იგივე მოცულობა იყო 1.719.671. მარცვლეული და მარცვლეულის პროდუქტები 105.507 ტონა. 2016-ში ეს სულ რაღაც 96.091 ტონა იყო.
შაქარი და შაქრის ნედლეული 131.585 ტონა, 2016 წლის იანვარ-აპრილში კი 156.138. ეს სავარაუდოდ აქ არის შაქრის ქარხნის გაჩერების გამო არის ეს დრამატული კლება. რკინის და მანგანუმის მადანი 119.951 ტონა, 2016 წლის ანალოგიურ პერიოდში კი სულ რაღაც 92.626. ფერადი ლითონები და მადანი 155.000 თითქმის, 2016 წელს გაცილებით მეტი იყო 168.588. ქიმიური და მინერალური სასუქები თითქმის 199.000 ტონა, მაშინ როცა 2016 წელს ეს იყო 172.000 ტონა. და კიდევ ერთი თემა, რომელიც დედაქალაქში მაცხოვრებლებისათვის განსაკუთრებით პრობლემატური და მნიშვნელოვანია. თბილისში 10 ლოკაციაზე პარკინგების მოსაწყობა ტენდერი უახლოეს პერიოდში უნდა გამოცხადდეს. დედაქალაქის მერის მოადგილე ამბობს, რომ ქალაქში 4000 საპარკინგე ადგილი უნდა გაჩნდეს. ჩვენი აზრით, ივნისში გამოცხადდება აუქციონი, დარჩა ბოლო იურიდიული ნიუანსები, ამბობს ლექვინაძე და ის აზუსტებს, რომ საუბარია გრძელვადიანი იჯარის ფორმით ადგილების გაცემაზე. პროექტი, რომელზეც კერძო სექტორის მხრიდან წინასწარი ინტერესი უკვე არის, როგორც მიწისქვეშა, ასევე მიწისძედა სადგომების მოწყობას ითვალისწინებს, ინვესტიციას კი სრულად კერძო სექტორი გაიღებს. 31 მაისს პოლიციის დღისადმი მიძღვნილი ღონისძიების გამართვა 320,000 ლარი დაჯდა. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრომ ამ თანხით მომსახურება პირდაპირ წესით ტენდერის გარეშე შეისყიდა. პირდაპირ შესყიდვისათვის ამ მოცულობის თანხის დახარჯვის თანხმობა შესყიდვების სააგენტომ გასცა. სამინისტროში აღნიშნავენ, რომ პოლიციის დღისადმი მიძღვნილი ღონისძიების თარიღი დაგეგმილი იყო, თუმცა მაისის თვეში სახელმწიფო მოღვაწეების მონაწილეობით საზღვარგარეთ დაგეგმილი ვიზიტების გამო ღონისძიების თარიღი მოგვიანებით განისაზღვრა. უწყების განმარტებით ეს გარემოება სატენდერო პროცედურების საშუალებით შესყიდვის ხელი შემშლელი ფაქტორი აღმოჩნდა. ხო, ტენდერებთან დაკავშირებით ცვლილებები სავარაუდოდ უახლოეს მომავალში ამოქმედება. სახელმწიფო ტენდერებში მონაწილე ქართული კომპანიებისთვის პრეფერენციების მინიჭების ინიციატივა პრემიერ-მინისტრს ეკუთვნის. უკვე მზადდება დოკუმენტი, რომლის მიხედვითაც ტენდერში გამარჯვებული კომპანია, რომელიც ვალდებულებების შესრულების პროცესში ქართულ პროდუქციას გამოიყენებს, 10-დან 12%-მდე შეღავათით ისარგებლებს. როგორც საქმის კურსს სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს ხელმძღვანელმა ლევან რაზმაძემ განუცხადა, მას შემდეგ რაც მთავრობა შესაბამის დოკუმენტს გამოსცემს, ქართული კომპანიებისთვის შეღავათის გაწევა შემწყიდველი ორგანიზაციებისთვის სავალდებულო გახდება. ასე ანა, მე დარწმუნებული ვარ, რომ შესყიდვებთან დაკავშირებით ჩვენ დღეს გადაცემის თითქმის ბოლო ნაწილში შევძლებთ უკვე საუბარს ზაზა აბაშიძესთან და გიორგი ბაჯელიძესთან ერთად. კითხვები ბევრია. შესყიდვებთან დაკავშირებით ამ თემაზე აუცილებლად მომავალშიც გავაგრძელებთ საუბარს საქმიანი დილის და არ მხოლოდ საქმიანი დილის ეთერში. და კიდევ ერთი ამბავი, თელავში სასტუმრო ჰოლიდეინი გაიხსნება, სასტუმროს ასაშენებლად 15 მილიონი ლარის ინვესტიცია უნდა განხორციელდეს. სასტუმროს გახსნა 2018 წლის ზაფხულშია დაგეგმილი. პროექტის ფარგლებში კი 90%-ით ადგილობრივი მუშახელი დასაქმდება და სასტუმროს გახსნამდე მათი გადამზადება მოხდება. ამასთან სასტუმრო 85 ნომრიანი იქნება და მასში განთავსდება როგორც ღია, ასევე დახურული საცურაო აუზი საკონფერენციო დარბაზთან ერთად. პროექტს შეპს თელავი ახორციელებს და შეგახსენებთ, რომ პროექტი აწარმოეს საქართველოში მხარდაჭერით და TBC ბანკის დაფინანსებით უნდა განხორციელდეს, ასევე პროექტის მხარდამჭერია ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკიც. სასტუმრო იქნება დაახლოებით 85 ნომრიანი, საერთო ინვესტიციის რაოდენობა არის 15 მილიონი და დასაქმდება დაახლოებით 65 ადამიანი. ჩვენი ბიზნეს ჯგუფისთვის ეს დიდი გამოწვევა, ვინაიდან ჩვენთვის ეს ახალი მიმართულებაა, თუმცა აწარმოეს საქართველოს ფარგლებში სახელმწიფოს დახმარებით, TBC ბანკის დახმარებით და EBRD-ის ჩართულობით ხელი შეეწყობა ამ პროექტის სისულეში მოყვანას. თუ ძირითადად ქართული ბანკები მაინც ორიენტირებული ვიყავით თბილისში ბიზნესების დაფინანსებაზე, ძალიან კარგი ტენდენცია შეიმჩნევა ბოლო წლების განმავლობაში, როდესაც თბილისის გარეთ ხდება ახალი პროექტების დაფინანსება და მე ბედნიერი ვარ, რომ ასე ვთქვათ, ტურიზმი, რომელიც ძალიან სწრაფად ვითარდება საქართველოში, მოგეხსენებათ პირველი 4 თვის განმავლობაში ძალიან მაღალი ზრდა და იმედია, რომ ესეთი წელს გაგრძელდება. სწორედ მოთხოვნა გააჩნია სასტუმროებზე.
2017 წელიწადი გვექნება ყველაზე რეკორდული წელიწადი საქართველოში უცხოელი ტურისტების თვალსაზრისით და ამ ფონზე მნიშვნელოვანია ნებისმიერი ახალი სიახლე, ნებისმიერი ახალი გახსნილი სასტუმრო, მათ შორის კახეთის რეგიონისაც და კონკრეტულად თელავისათვის ეს სასტუმრო იქნება ერთ-ერთი პირველი ბრენდული სასტუმრო, რაც რა თქმა უნდა ხელს შეუწყობს იმას, რომ მეტი ტურისტი მოვიდოდეთ ჩვენ ქვეყანაში. ბავშვთა საერთაშორისო დღის და თამბაქოს წინააღმდეგ ბრძოლის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით კი გუშინ საქართველოს დისტრიბუტორთა ასოციაციის და თბილისის ხელბურთის ფედერაციის მიერ საჯარო სკოლებს შორის სპორტული შეჯიბრებები ჩატარდა. ორგანიზატორები ამბობენ, რომ მსგავსი პროექტები განსაკუთრებით მნიშვნელოვანია წახალისებული იყოს ბიზნეს სექტორის მიერ. ამასთან აქტივობები ემსახურება მოზარდებში ჯანსაღი ცხოვრების წესის დანერგვას და მასში მონაწილე პირების წახალისებას. ქალაქ თბილისის ხელბურთის ფედერაცია საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის მხარდაჭერით 31 მაისს თამბაქოს წინააღმდეგ ბრძოლის დღეს ატარებს ტურნირს ბავშვებში იცხოვრე ჯანმრთელი ცხოვრების წესით, რომელიც ემსახურება არა თამბაქოს, მხოლოდ და მხოლოდ სპორტი, მხოლოდ და მხოლოდ ჯანმრთელი ცხოვრება და ეს პერმანენტულად წელიწადში ერთხელ ყოველ 31 ივნისს მსგავსი ტურნირი ტარდება. ძალიან მომეწონა, სახალისო იყო და მე მგონი წელში ძალიან ბევრი უნდა ჩატარდეს. მეც ძალიან კარგად მომეწონა, ტრავმა მივიღე, მშვენიერი დღე იყო და რა ვიცი, აბა ხშირად ჩატარდეს, აბა ეს არის და სხვა მრავალი. სისტემატური ხასიათი აქვს ამას მიღებული, ყოველთვის ხარში გვიდგას ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით ყოველთვის აწყობენ ხელბურთის ფედერაცია, თბილისის ფედერაცია. დღეს წელს უბრალოდ ამით მარ შეგვიშალა ხელი, თორემ ძალიან მონდომებულები წამოვედით, მოგებისთვის მოვედით, მომზადებულები და ცოტა გული დაწყდათ, რომ ხელი შეუშალეს ბავშვებს. ამით ნანოტექნოლოგიების განვითარების რეიტინგში საქართველოს 99 ადგილზეა რეიტინგში ნანო შექმნა და მასში 101 ქვეყანაა შესული. რეიტინგის ლიდერები არიან ჩინეთი, შეერთებული შტატები, ინდოეთი, სამხრეთ კორეა და ირანი. რაც შეეხება რეგიონს, მე-12 ადგილზეა რუსეთი, ბელარუსი, 58-ზე, ყაზახეთი 66-ზე, აზერბაიჯანი 77-ზე და სომხეთი 91-ზე. უზბეკეთი 86 ადგილს იკავებს. ტაჯიკეთი კი 93-ს, ყირგიზეთი 98 პოზიციაზეა, თურქმენეთი კი 101 ადგილზე. დრო ახლა დღევანდელ დღის წესრიგსაც გადავხედოთ. ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეა და დღის წესრიგით შესაბამისად იქნება აწყობილი, თუმცა შევეცადეთ, რომ მაინც საქმიანი ადამიანებისათვის ტრადიციულად და ჩვეულად მძიმე თემებთან დაკავშირებით დაგეგმილი შეხვედრებიც გამოგვერჩია. 10 საათზე 35 საჯარო სკოლაში საქართველოს ვიცე-პრემიერი, განათლებისა და მეცნიერების მინისტრი ალექსანდრე ჯეჯელავა სპორტის და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრთან და სპორტული ფედერაციის წარმომადგენლებთან ერთად სკოლებში ჯანსაღი ცხოვრების წესის დამკვიდრების პროექტის ფარგლებში მოსწავლეთა სპორტულ ღონისძიებებს დაესწრებიან და ამ პროექტის მიმდინარეობას თავად შეაჯამებენ. 11-ის ნახევარზე კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტში კი საქართველოს ირანის პოლიტიკური, ეკონომიკური და კულტურული ურთიერთობებისადმი მიძღვნილი რიგით მესამე საერთაშორისო კონფერენცია გაიმართება. 11 საათზე სახელმწიფო აუდიტის სამსახურის გენერალური აუდიტორის პირველი მოადგილე ნინო ლომჯარია გეგმავს მედიას სახელმწიფო აუდიტის სამსახურის საქმიანობის წლიური ანგარიში წარუდგინოს. ასევე 11 საათზე ბავშვთა საერთაშორისო დღეს მწერალთა სახლში პრესკონფერენცია გაიმართება, რომელსაც საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრი მიხეილ გიორგაძე, მინისტრის მრჩეველი ქეთევან დუბაძე და მწერალთა სახლის დირექტორი ნატა ლომოური გაუწყობია. თემა კი პირველად საქართველოში საბავშვო მწერლების და ილუსტრატორებისათვის იაკობ გოგებაშვილის სახელობის საბავშვო და საყმაწვილო ლიტერატურული კონკურსის გამოცხადება იქნება. ალბათ გახსოვთ, საქმიანი დილაში რამდენიმე თვის წინ დაანონსებული ეს ამბავი. 12 საათზე კი მთავრობის წევრები შეიკრიბებიან ინგოროყვა-7 ნომერში. ისინი დღევანდელ მთავრობის ხდომაზე განიხილავენ რიგ საკითხებს და აუცილებლად იქნებით საქმის კურსში სწორედ იმ თემებთან დაკავშირებით, რომელსაც დღეს მინისტრთა კაბინეტის წარმომადგენლები ერთმანეთს გაუზიარებენ. ამისთვის კი აუცილებლად 3 საათზე უნდა უყუროთ საქმის კურსს და საღამოს შემაჯამებელ ეთერს 22 საათსა და 30 წუთზე. ახლა კი უნდა გავიგოთ, როგორი არის ეროვნული ვალუტის კურსი სხვა ვალუტებთან მიმართებაში. ლარი თავს მყარად გზნობს, გუშინდელთან შედარებით თითქმის კიდევ ერთი თეთრით, 1 ამერიკული დოლარის ღირებულება 2.41-ია. სამაგეროდ შესუსტდა ლარის პოზიციები ევროსთან მიმართებით, 1 ევრო დღეს უფრო ძვირი ღირს ვიდრე გუშინ, მისი კურსი 2.71 მეათედი
მიასედი ლარია. ჯამში ლარი სულ 13 ქვეყნის ეროვნულ ვალუტასთან მიმართებაში გაუფასურდა, მათ შორის არის ბრიტანული გირვანქა სტერლინგი, თუ ახლოს მომავალში ლონდონში პირდაპირ ფრენების შესაძლებლობის გამოყენებას აპირებთ, მას მინძელი ქვეყნის ვალუტის შესაძენად აქ ერთ-ერთეულზე 3 ლარისა და 10 თეთრის გადახდა მოგიწევთ. სამეზობლოში მოგზაურობის მსურველთათვის ლირას ფასი 68 თეთრია. ამ შემთხვევაში ლარი მოიკოჭლებდა გუშინდელი ვაჭრობის შედეგად ჩვენმა ეროვნულმა ვალუტამ მცირეოდენი გაუფასურება აჩვენა. მყარად გავართ რუსულ რუბლთან მიმართებით, 100 რუსული რუბლის შესაძენად 4 ლარი და 26 თეთრია საჭირო. ეროვნულმა ბანკმა საქართველოს ფინანსთა სამინისტროს სახაზინო ობლიგაციების აუქციონების შედეგებიც გამოაქვეყნა. მათი მონაცემებით 2017 წლის 31 მაისს ფინანსთა სამინისტროს სახაზინო ობლიგაციების აუქციონზე 20 მილიონი ლარის ნომინალური ღირებულების 5 წლიანი ვადიანობის ფასიანი ქაღალდები გაიყიდა. მათივე ინფორმაციით აუქციონში მონაწილეობა მიიღო 3 კომერციულმა ბანკმა და მოთხოვნამ 53 მილიონ 500.000 ლარი შეადგინა. და კიდევ ერთი ინფორმაცია აპრილში ვადაგადაცილებული სესხები 42 მილიონი ლარით გაიზარდა და 457.5 მილიონი ლარი შეადგინა ჯამურად. მათი წილი კომერციული ბანკების საკრედიტო პორტფელში 2.3% იყო, ვადაგადაცილებული სესხების 39.6% ეროვნული ვალუტით გახლავთ დენომინირებული. საანგარიშო პერიოდში მთლიანი საკრედიტო პორტფელის დოლარიზაციის მაჩვენებელი 0.6% პუნქტით შემცირდა და 67.1% შეადგინა. ეს არის ფინანსებთან და კურსთან და ეროვნული ბანკისთვის სახაზინო აუქციონთან დაკავშირებით. მოკლედ ახლა გადავიდეთ უკვე მთავარ პროგნოზზე, რომელიც ყველაზე მეტად გაინტერესებს EU დეველოპმენტი და კვლავ ანა ამინდის პროგნოზთან ერთად. ივნისის მიუხედავად გარემოს ეროვნული სააგენტო არ გვინდობს და თითქმის ყველა ქალაქში, რომელსაც რამდენიმე წამში შემოგთავაზებთ, აცხადებს, რომ იწვიმებს. ამიტომ საქართველოში ჯამში განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი ცივი და ნოტიო ჰაერის მასებისა და სამხრეთ რაიონებიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით შესაბამისად, საქართველოში დროგამოშვებით ღრუბლიანობის მატებას ველოდებით. დღის მეორე ნახევრიდან კი უმეტეს რაიონში ხანმოკლე წვიმას თან ელჭექით, ზოგან შესაძლოა იყოს სეტყვაც იქროლებს დასავლეთის ქარი, რომელიც აღმოსავლეთ საქართველოში დროგამოშვებით გაძლიერდება. სოხუმში წვიმა ამოსავალთელი და 20 გრადუსი დაფიქსირდება, ბათუმში ციწვიმებს და 19 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. ქობულეთში 20 გრადუსი ამოსავალთელი, ქუთაისში 22 გრადუსი, ყველა შემთხვევაში ხანმოკლე წვიმა ნავარაუდები. ზუგდიდში 21 გრადუსი იქნება, ოზურგეთში 23 გრადუსი, ონში 20 გრადუსი, გორში წვიმასთან ერთად 23 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ცხინვალში კი 22 გრადუსი იქნება. მარნეულში თითქმის 26 გრადუსი მიაღწევს, რუსთავში კი ასევე წვიმასთან ერთად 26 გრადუსი იქნება ჰაერის ტემპერატურა. ახალციხეში 19 გრადუსამდე დათბება, ბორჯომში 20 გრადუსი იქნება, ბაკურიანში კი 16. ახალქალაქში წვიმასთან ერთად მხოლოდ 15 გრადუსია დღეს ნავარაუდები, სტეფანწმინდაში კი 13. თელავში ციწვიმებს და 24 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში, რაც შეეხება დედაქალაქს, დროგამოშვებით ღრუბლიანობის მატებას ველოდებით, ხანმოკლე წვიმით იქროლებს ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ქარი, დროგამოშვებით ძლიერადაც და ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა 24 გრადუსი იქნება. მადლობა ანას, მადლობა ჩვენს გუნდს წარდგენისთვის. ჩვენ მოკლე რეკლამაზე უნდა გავიდეთ, რადგან შემოსავლების ამბავია, რომელსაც განსაკუთრებულად TV პირველს ბიზნეს მედია საქართველოს უსურვებ, თუმცა თემას კომპანია Media Rights Georgia და საკაბელოები სულ რამდენიმე წუთში გავაგრძელებთ. ორი საკაბელო კომპანიის წარმომადგენელი და ხელმძღვანელი იქნება სულ რამდენიმე წუთში ჩვენთან ერთად. თქვენවත් მოусმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებითაც და ცხადია გვიყურებთ TV პირველზე საქმიანი დილა მხოლოდ აქ არის დროებით.
რეკლამის შემდეგ დავბრუნდით საქმიანი პირდაპირ ეთერში. ახლა დაფუძნებულ კომპანიაზე, მედიარაი ჯორჯიასა და საკაბელოს ურთიერთობებზე უნდა ვისაუბროთ. შესაძლო თანამშრომლობაზე შეთანხმება ჯერ ვერ შედგა მათ შორის. საკაბელო ოპერატორები არ გამორიცხავენ, რომ ის 6 არხი, რომელიც ამ კომპანიის ქვეშ გაერთიანდა, საპროტესტოდ გათიშონ. საკაბელო ოპერატორები ერთიან პოზიციაზე შეჯერებისათვის კონსულტაციებს გადიან ეტაპობრივად. ვადამ, რომელიც მათ გადაწყვეტილებისათვის პირველ წერილში მიეცათ, ეს იყო 1 ივნისი გაფრთხილების წერილით. ახლა გადაიწია უბრალოდ ესეც არაფორმალურად. რა ხდება მოლაპარაკების მაგიდასთან, თუ ის საერთოდ არსებობს და როგორია საკაბელოების პოზიციები ამ თემაზე გავაგრძელებთ უკვე ჩვენ სტუმრებთან საუბარს. გია გოგიტიძე საკაბელო ოპერატორ STV1-ის დამფუძნებელს და კობა ციმაკურიძე საკაბელო ოპერატორ შინის დამფუძნებელს შონის დამფუძნებელს მასპინძლობს საქმიანი დილაში. დილა მშვიდობის, მადლობა რომ ხართ. ხო, CTV-ია თუ STV-ია? KTV. ქართულად KTV. ანუ KTV. დილა მშვიდობის. თქვენ თბილისის უბნებში თბილისის საკაბელო ოპერატორი. ამას ესეც დავუსწოთ. რა როგორც ვიცი, გუშინ წინ იყო შეხვედრა თქვენს კოლეგებთან, კონკურენტებთან, პარტნიორებთან, ყველასთან. საბოლოო შედეგი და გადაწყვეტილება იყო ერთი ვარიანტი, რომ შესაძლოა გაითიშოს 6 არხი. თუ არის დღეს პოზიცია ჩამოყალიბებული ამაზე. რა ვადებზია თქვენ და მე ბატონ გიასთან. რაც შეეხება ჩვენ შეკრებას, ჩვენ დავაფიქსირეთ ჩვენი აზრი, ყველამ გამოვხატეთ. რა ვთქვით, ჩვენი აზრი, სადაც იყო ერთსულოვნება რა მიღწეული, რომ ყველა ერთ აზრზე ვართ, რომ არ შეიძლება ასეთ ყველა შევთანხმდით იმაზე, რომ აი ესეთი სიტუაციიდან გამომდინარე უნდა გაითიშოს ეს არხები. არავის არ აქვს სურვილი, რომ გადაიხადოს ის თანხა, რასაც ისინი ითხოვენ. ეხლა რაც შეეხება იმას, რომ აი ეს ერთ-ორ სიტყვას ვიტყვი იმასთან დაკავშირებით, რომ აქ იყო ტელევიზიებიდან იყო პირდაპირ წერილით ინფორმაცია ჩვენთან მოსული, არავითარი სხვა კონტაქტი არ ყოფილა რა. ამ შემთხვევაში ტელევიზიები ბატონ გოგო თუ მედიარაი ჯორჯი? მედიარაი ჯორჯიდან იყო წერილი მოსული. თვითონ მაუწყებლებიდან არაფერი კონტაქტი არ ყოფილა. თქვენ წადეთ კონტაქტი? არა, არ გვეცდია, იმიტომ რომ პირდაპირ წერილი მივიღეთ. ხო, მე ტელევიზიის წარმომადგენლები ტელევიზიის წარმომადგენლებიდან თვითონ არ ყოფილა არანაირი კონტაქტი. 25 მილიონი, რომელიც ამ სტუდიაში დავთვალეთ ბატონ გია, რაც ჯამში გამოდის ამ კომპანიის მხრიდან, აქ არ არის საუბარი, ცხადია მსხვილ კომპანიებზე, როგორც არის სილქნეთი ან მაგთი. საუბარია თქვენზე, საუბარია ძალიან ბევრ მოთამაშეზე ბაზარზე. ჩვენ დავთვალეთ სილქნეთის წარმომადგენელთან ერთად დაახლოებით 25 მილიონი გამოდის წლიურად, რასაც ეს კომპანია მოუყრის თავს იმ შემთხვევაში თუ დათანხმდებოდნენ ბაზრის მოთამაშეები. სწორია? ეს ციფრი ამდენად სწორად არის დათვლილი. რა არის, იცით, მე საერთოდ ვერ ხვდები საიდან დათვალეს ეს ციფრი. თუ პრინციპ საიდან დათვალეს ეს ციფრი? მათი ციან რამდენი არის მოგება მაგალითად ჩვენს გაერთიანებაში. ვინმე მეს იცის, გკითხავ ვინმე. არავინ, ხო აი როგორ დათვალეს ეს, რომ ესე იგი მე მინდა აბონენტიდან 4 ლარი, შემდეგ ეს 4 ლარი გაამრავლეს აბონენტების საერთო რაოდენობას და მიიღეს საკმაოდ მსუხე თანხა. ჩემი აზრით ესე დათვალეს რა. იმიტომ რომ სხვანაირად როცა არიციან მათ მე მოგება რამდენი მაქვს, როგორ უნდა გამომიყვანონ? არაფერი ერთი და იგივე არ არის შესაბამისად ყველა იმ საკაბელოში თუ თქვენ. აი რა პრინციპით მოხდა მაშინ ამ მატების დადგენა, ანუ როგორ მატების დადგენა, იცით როგორი რაღაც არის, მაგალითად 15 ლარიდან რჩება 97 თეთრი მოგება. ესე იგი, პრინციპში ჩვენმა გაერთიანებამ რო გადაუხადოს ამათ 4 ლარი და ეს 4 ლარი არ არის, 4 ლარი დღგ-ს გარეშია, ამას დღგ-ს უნდა დაამატოთ. სწრაფი გადახდის აპარატების პროცენტი საშუალოდ 50 თეთრი. ეს ისე არის 5-ზე, 6 ლარზე, როგორც არაფერი. ჩვენმაც ასეთი წინააღმდეგები, რომ არ გვინდა ჩვენ აბონენტებს გაუძვიროთ ეს. დღეს რო 15 ლარს იხდის, ხვალ უნდა გადაიხადოს 20-21 ლარი. იმიტომ რომ უყუროს ამ 6 არხს. არის მეორე ვარიანტიც, რომ არის ხალხი, რომელიც სულ არ უყურებს ამ ტელევიზიებს. რატო უნდა ვაიძულო, რომ გადაიხადოს ამაში ფული? არ უყურებს ამას. ხო? საიდან მოიტანეს ეს 25 მილიონი ჩემთვის გაუგებარია. იმ ბაზისური პაკეტიდან, რომელიც უნდა შესთავაზოთ ამ შემთხვევაში თქვენ მომხმარებელს, იმიტომ რომ ეს მასკების პრინციპის დარღვევა იქნება. მე დარწმუნებული ვარ, რომ წინააღმდეგები იქნებიან. მე ჩვენ 2000 აბონენტთან ჩავატარეთ გამოკითხვა. იცით რამდენმა პროცენტმა თქვა რომ გადავიხდი. ჩვენ უთხარით რომ ცალკე დავაპაკეტებთ ამას ციფრულში და ვისაც სურვილი ექნება იყიდონ.
ამ 6 არხს. ამ 6 არხს. საუბარია იმედი, რუსთავიორი, მაესტრო, მარაო, კომედი, GDS. 2000 აბონენტიდან 5%-მა თქვა შეიძლება დავაყრე. შეიძლება. ისიც კიდე კითხვის ნიშნის ქვეშ ხო, დაგიწყო. ისიც კითხვის ნიშნის ქვეშ არის, იმიტომ რომ რა არის, იცით, ჩვენ დიდი გამოცდილება მაქვს ამაში. როგორც კი აბონენტა მიდი უდგება საკითხი ფულიც გადახდის, 60% უარს ამბობს. აი 5%-დან 60% არ თქვენ არ გეკნებათ მასტქერის პრინციპიდან გამომდინარე ვალდებულება, რომ ის აუცილებლად უნდა იყოს ბაზისურ არხებში. ეს ძალიან საინტერესო კითხვა არის, იმდენად რამდენადაც, როდესაც მასტქერის კანონი შემოვიდა, მანდ იყო ორი მხარე. ანუ მასტკერი და მეორე რა იყო მასოფერი. ეს შევიდა საქართველოს კანონმდებლობაში. შემდეგში რაღაცა ჯადოსნური მეთოდით მასოფერი გაქრა. აღარ არის დღეს კანონში. ანუ მასტკერი დარჩა. მარტო მასტკერი დარჩა. ეს რას ნიშნავს ახლა რო იყოს გასაგები მოსახლეობისთვის? მასტკერი ნიშნავს იმას, რომ მე ნებართვის გარეშე, თქვენი ნებართვის გარეშე, მე თქვენ ტელევიზიას ვერ ჩავთავთ. აი მასკერი და მასოფერის კანონი სწორედ მაგით იყო საინტერესო, რომ მე თქვენ ტელევიზიაზე ვალდებული ვიყავი ჩამერთოთ, არ მჭირდებოდა თქვენგან ნებართვა. მასოფერი გაქრა, დარჩა მასკერი. ან შესაბამისად კანონ დარღვევაც მოქმედებაში თავისუფალი. ის რასაკვირველია. ის ამბობს კიდევა, ჩვენ თავისუფალ ქვეყანაში ცხოვრობთ, ჩვენთან კაპიტალიზმია. მე ვყიდი ჩემ პროდუქტს. პრელუდია ხო არისო? ბატონგია, აი ამ ამბების ეგ აი თავიდან მოგიერთი კანონის მასოფერი გაქრა მაშინ. პროცედურის ეს დიდი ხანია გაქრა, ეხლა არ გამქრალა. 2011 წლის. ხო, სადღაც მაგ პერიოდში. რას მიაღწევს ჩამში Georgian Media Rights ბატონკობა? ამ ყველაფრით, იმიტომ რომ გასაგებია KTV, გასაგებია თქვენი კომპანია, მაგრამ თქვენ ფაქტიურად დღეს ახმოვანებთ ბევრის მოსაზრებას, იმიტომ რომ ამ შეხვედრის აქტიური მონაწილენი ხართ. რა არის ის სავარაუდო გადაწყვეტილება, რაც ბაზრის ძირითადი მოთამაშეები გავლენ? თქვენი აზრით ცხადია. არ ვიცი, ჩვენი აზრით ის არის, რომ ჩვენ ვაპირებთ ამ არხების გათიშვას. ყველა ოპერატორი ასე შევთანხმდით, გარკვეულ მემორანდუმზე მუშაობთ და ხელმოწერებსაც გავაკეთებთ ამასთან დაკავშირებით. არ ვიცი ისინი როგორ მოიქცევენ. რაც ახლა ბატონმა გიაგოგიტიზე მოგვიყვა, ანუ ეს ქცევა მომხმარებლისა. შეიძლება ითქვას, რომ რაღაც დონეზე უნივერსალურია და პრინციპში თქვენს აბონენტებს რო გაეკეთებინათ დაახლოებით იგივე განწყობა. ეხლა რა ხდება? მაგენ ჯერ ერთი ცალკე პაკეტზე ეს ჩვენი აზრი უბრალოდ თქვით, რომ აი დაუშვათ, დაშვება გავაკეთეთ და აი ცალკე პაკეტში რო ყოფილიყო და რაღაცა, იმიტომ რომ აბონენტის გარკვეული ნაწილმაც გამოხატა ესეთი რაღაცა, რომ თუ ცალკე პაკეტში გააკეთეთო ეხლა და ვისაც უნდა იყიდოს თვითონ ადამიანებმა გამოხატა, აბონენტებმა გამოთქვეს ესეთი აზრი. აქედან გამომდინარე ეხლა თვითონ ეს კომპანია ამაზე თანახმა არ არის. თვითონ უწერიათ პირდაპირ წერილში ყველა აბონენტიდან და არა მარტო ყველა აბონენტიდან, ყველა მოწყობილობიდან. მოწყობილობა იმას ნიშნავს, რომ ადამიანს თუ სახში აქვს 1-2 ტელევიზორი ან 3 ტელევიზორი, იმ საათითაოდ ამ ტელევიზორებიდან უნდა მოიყოს ეს ფული და არა აბონენტიდან ესე ვთქვათ ერთი. ესე ტელევიზორებიდან იყოს. ბოდიში კიდევ ერთხელ დავაზუსტო, ის ყოველ შემთხვევაში მიმოწერა რაც არსებობდა. თქვენგან ითხოვდა თქვენი აბონენტების ტელევიზორებიდან გადასახადს და არა თქვენგან კონკრეტული თანხის მიღებას. აი მაგალითად, როცა რაღაცა ჩვენგან ითხოვს თანხას, უბრალოდ ტელევიზორების რაოდენობით უნდა გადავუხადოთ თანხა. აი ჩვენი აბონენტების ტელევიზორების რაოდენობით უნდა გადავყოთ ჩვენ. აი კიდევ უფლება თქვათ რეტრანსლირება მოახდინოთ 6 არხის და ამისთვის დააწესონ 2 ლარი, ასეთი ფორმულა არის 2 ლარი უნდა შედგებოდეს რაღაცა კომპონენტებისგან, რომელიც წლიურად შეიძლება იცვლებოდეს, შემცირდეს ან გაიზარდოს თუნდაც თეთრნახევრით. შემცირებით არა, მაგრამ გაზდით იზრდება. შემცირებით ჯერ აღვნიშნეთ. იცით როგორ არის? აი თქვენ გაქვთ არა, ალბათ ხო არ ხელშეკრულებაში არის ძალიან საინტერესო მომენტი, რომ თქვენ გაქვთ 3 ტელევიზორი, ხომ? 3-ვე ტელევიზორიდან თქვენ უნდა გადაიხადოთ 6 ლარი. ანუ 3-ჯერ 6. მაგრამ თქვენ წაბძანდით და იყიდეთ მე-4 ტელევიზორის სიტყვაზე, ხო? და ჩართეთ აქ და აქაც უყურებთ. მოვიდნენ მათი წარმოადგენა დაადგინეს, რომ თქვენ 3 კი არა 4 ტელევიზორი გქონიათ. მე 20,000 ლარით მაჯარიმ. დოლარით უკაცრავად. ოპერატორს. კი, მე მაჯარიმები მე საიდან გავიგო თქვენ მე-4 ტელევიზორი იყიდეთ თუ მე-6? ან რატო უნდა გაიგოთ? ან რატო უნდა გავიგო საერთოდ რა? ნუ არ მესმის ეგეც რა. ანუ შეიძლება ითქვას თუ არა რომ გათიშვა რჩება
ყველაზე რეალურ სცენარად ბატონგია იმ მარტივი მიზეზის გამო რომ სხვა ალტერნატივა უბრალოდ არ დარჩა. არა, ეს 100% ესეა. უბრალოდ ალტერნატივა ნამდვილად არ არის. ალტერნატივა არის ერთი რამე, რომ ჩვენ ეს პირობები მივიღოთ, რომელიც ჩვენთვის აბსოლუტურად კაბალურია, როგორც ორგანიზაციისთვის. და თქვენ გაგიძვიროთ ეს როგორც მომხმარე. როგორც მომხმარელს და აგიყვანთ სადღაც 30-35 ლარი იქნება 15 ლარის მაგივრად. ეს გამოსავალია, ეს ალტერნატივა. ხედავთ იმ შესაძლებლობას, რომ მოლაპარაკების მაგიდე, რომელიც კითხვის ნიშნის ქვეშ დავაყენე თქვენი წარდგენისას, გაჩნდეს და მხარეებმა რაღაცა ფორმით შეძლონ მოლაპარაკება ამ შემთხვევაში მედიორაით ჯორჯიოსა და საკაბელოებს გულისხმობს. აი თუნდაც ისეთი ფორმულით, როგორიც არის მაგალითად ევრონიუსის გადმოცემა, ან რა ვიცი, Discover Channel-ის, როდესაც სარეკლამო ჭრის რეტრანსლირება არ ხდება და ამ შემთხვევაში სარეკლამო გაყიდვები უკვე თავად კომპანიებზე გადმოვა. ეს შესაძლოა იყოს სრულად ახალი სქემა და სისტემა, მაგრამ აი განხილვა ამ ყველაფრის შეიძლება თუ არა მოხდეს. იცით რა არის? ეს საერთოდ ცივილურ მსოფლიოში რა არსებობს ისე, როგორც თქვენ თქვით. გაგვისუფთავონ ეს არხები, მოხსნან რეკლამები. მე 9 საათიანი რეკლამა რუსთავიორზე არ მჭირდება რა. არჩემ აბონენტს არ ჭირდება, ეს ჭირდება რუსთავიორს. გაასუფთავონ ესა, გაასუფთავონ კონტენტი აუცილებლად, რომ მე ვიცოდე რა აქვს მას ნაყიდი და რა არა აქვს ნაყიდი და მე ვიცი რომ მაგ ბევრი რამე ნაყიდი არა აქვს. პირატულად აჩვენებს. და შემდეგ 6 არხის ბატონგია? მათ შორის ამ 6 არხის. და ის რა ქვია, ეფირში გაუშვან კოდირება, ეს ხდება კოდირება და გაყიდონ დაშვების ბარათები ოპერატორებზე. კი ბატონო, მე ვიყიდი ამ ბარათს და შემდეგ ამ ბარათის ფულს გადაუხდი მას. მე აბონენტიდან კი არ გადაუხდი ფულს. არამედ ის რომ მეთქვი, აი ჩემი ბარათი ღირს წელიწადში სიტყვაზე 200.000, მე გადაუხდი ამ 200.000 თუ ჩემთვის ეს მისაღებია რა საერთოდ. და საერთოდ თუ არ არის მისაღები, ეს ხდება მთელ მსოფლიოში. რამდენად არსებობს აი ასეთი ფორმით, ამ წინადადებებით, ამ შინაარსით მოლაპარაკების შანსი. იყო თუ არა თქვენ გამცდელობა, რომ შეხვედრა შემდგარიყო, იყო თუ არა მცდელობა იმის, რომ ყველანი ვინც გუშინ წინ შეიკრიბეთ თქვენ, შეხვედროდეთ ამ კომპანიის წარმომადგენლებს, რომელსაც რა არის ეს ინიციატივა, ჩემის აზრით, ჩვენგან არ უნდა მოდიოდეს. თქვენ შექმენით რაღაც ფირმა, ხომ? თქვენი ეს სტარტაპია. თქვენ მე უნდა მოვიდეთ თქვენ? არა, და მე ვითხოვ ფულს, თავარი დაგავიწყდეთ. და თქვენ ითხოვთ ფულს 25 მილიონს. მე უნდა მოვიდეთ თქვენთან და დავიწყო მოლაპარაკება, როგორ მოგიტანოთ ეს ფული. მე მგონი თქვენ უნდა მოხვიდეთ ჩვენთან და დაუჯდეთ და ეს საკითხი განვიხილოთ რა. ან უნდა მოიწვიოთ ეს ოპერატორები, თუ გინდა ყველა ერთად, თუ გინდა ცალ-ცალკე დაელაპარაკეთ. რა ვიცი. არც ეს კომუნიკაცია არ ყოფილა. არანაირი კომუნიკაცია არ ყოფილა. ტელეფონზე ნუ რეკავთო ისო მეილი გამომიგზავნეთო. მეილით 25 მილიონიანი საქმეები. თუ წყდება არ ვიცი. ყოველ შემთხვევაში მე არ ვიცი რა. შეიძლება წყდება. თქვენ გქონდათ თუ არა კომუნიკაციების მარეგულირებელ კომისიასთან რაიმე სახის კონსულტაცია, თუნდაც ინფორმაციაზე, აი როგორ შეიძლება ეს ყველაფერი დარეგულირდეს, ან რამდენად არის თავსებადი? ჩვენ წერილი გვაქვს წერილი მარეგულირებელი კომისიისთვის. ახლა კონკრეტულად ჩვენ ფირმაზე არ არის ეს გაერთიანების სახელით არის მიწერილი, სადაც არის ეს საკითხები ჩამოთვლილი და ველოდებით პასუხს ჯერჯერობით არაფერი არ აჩანს. ჯერ არაფერი პასუხი. კაი, ჩემი ბოლო კითხვა, რახან ესეთი განწყობა ოპერატორებში, მას შემდეგ რაც მემორანდუმის ტექსტზე შეთანხმდებით, ბატონკობა, ბატონგია, როდის უნდა ელოდოს მომხმარებელი? ცხადია, თქვენ წინასწარ გააფრთხილებთ და ვიცი რომ მედიით ეს იქნება, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ ეს სცენარი და როგორც ვხვდები, ეს სცენარი განვითარდება, იმიტომ რომ უბრალოდ არ დაგიტოვეს სხვა არჩევანი, როგორც ვწანებ. თუ იქნება თარიღი, რომელიც თარიღი შეიძლება თუ არა ითქვას. ჩვენ მოვილაპარაკებთ ამ თარიღზე. დიახ. და იქნება ამ მემორანდუმის ნაწილი, ბატონო. დიახ, ამ მემორანდუმის ნაწილი იქნება, შევთანხმდებით თარიღზე და ყველა ერთდროულად გავთიშავთ ამ არხებს. ჯერ იქნება გამაფრთხილებელი გათიშვა. მაგალითად გავთიშავთ ან 24 საათი, ან 12 საათი, ან 4 საათი, არ ვიცით. გამაფრთხილებელი გათიშვა იქნება, რომ აბონენტებს მიეწოდოს, თუ აბონენტო ეხა ბევრმა არ იცის ეს ამბავი, ხო? მიეწოდოს ეს ინფორმაცია, რომ აი ესეთი რაღაც მოხდება. გავთიშავთ რუსთავიორ, შემდეგ იმენ. შემდეგ საერთოდ ყველა დათქმულ დღეს, ყველა ეს არხები გაითიშებიან და ერთი საინტერესო მომენტია კიდე ერთი რაღაცა, რომ ტელევიზია როცა რაღაცას აპირებს თქვა და თანხის აღება უნდა რაღაცა უნდა ინფორმაცია არის ხო გარკვეული ცვლილება უნდა შევიდეს ბაზარზე ხო რატო არ შეიძლება კიდე იგივე რუსთავიორმა კიდე სხვა ტელეკომპანიებმა გამოაცხადოს ეს საჯაროდ ინფორმაცია გამოუშვას ხალხმა იცოდეს ეხლა ისე გამოდის რომ ეს რო ჩვენ არ გვეთქვა და არ გაგვეხმაურებინა გამოდიოდა ის რომ ჩვენ უნდა გაგვეძვირებინა აბონენტებისთვის ეს თანხა და გარკვეული უკმაყოფილება გამოგვეწვია აბონენტების მხრიდან რომ რატო გააძვიჟეთ და მოკლედ ჩვენ ვიყავით შუაში.
როცა ჩვენ არაფერ შუაში არ ვართ. მოდი გამოვაქვეყნოთ, იმიტომ რომ ჩვენ ვითხოვთ ფულს და არა საგაბელო ოპერატორები. ეს ხო უნდა ითქვას, რომ ვინ ითხოვს ამ ფულს. ეხლა ხალხმა და საზოგადოებამ იცის, რომ ესე იგი ჩვენ უნდა ავიღოთ ის ფული. ჩვენ ვასრულებთ ფულის აღების. არა. ხალხმა და საზოგადოებამ. ამიტომ ეს უნდა გახმაურდეს. ეს რომ გახმაურდა, მერე თქვეს რაღაც. კი, ცხადია, ჯორჯია მედია რა, ის მედია რა, ჯორჯიას შესახებ უკვე ყველაფერი იცის. საკაბელოების პოზიციაც გასაგებია და ძალიან კარგია, რომ იგივე რაც ეხლა მაგალითად კატევეს მაგალითზე ბატონმა გიამ მოყვა, რომ თქვენ მონიტორინგი ჩაატარეთ, კვლევა ჩაატარეთ წინასწარი და სწორია ეს კომუნიკაცია მოხმარებელთან და კლიენტებთან და განწყობებს რომ ამას სწავლოთ. არა. ამასთან დაკავშირებით საკმაოდ გამჭვირვალეა ყველაფერი, მედია რა ჯორჯიასთან მიმართებაში საზოგადოებამ ყველაფერი იცის, რომ ოპერატორები ამას არ აკეთებთ და ის სავარაუდო გადაწყვეტილება, რომელიც ცხადია თქვენ მიიღებთ, დასტური იქნება იმ ყველაფრისა. და ცხადია ჩვენ ამ თემის გაშუქებას გავაგრძელებთ. გია გოგიტიძე, საკაბელო ოპერატორის კატევე პირველის დამფუძნებელი, ჩემო ბატონო და კობა ციმაკურიძე, შონის დამფუძნებელი, ასევე საკაბელო ოპერატორის სტუმრობდნენ საქმიან დილაში. გვისმენდით რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებითაც, მაუწყებლობთ TV პირველზე საქმიან დილა მხოლოდ აქ არის. შემოსავლები TV პირველსაც ჭირდება, გავიდეთ სარეკლამო ბლოგზე, ამასობაში გავაცილებ სტუმრებს და მომზადებით ახალი ბლოგისთვის. ბიზნესი ახლებით განვაგრძობთ საქმიან დილას, რეკლამის შემდეგ გვიყურებთ TV პირველზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების ჰერეთის და თბილისის საშუალებით. საბანკო ჰოლდინგების რეგულირების კანონპროექტის თანახმად, რომელიც პარლამენტში უკვე დარეგისტრირებულია, ბანკებს ეკრძალებათ პირდაპირ ან არაპირდაპირ ნებისმიერი ოდენობითი წილის ფლობა იმ იურიდიული პირის კაპიტალში, რომელიც არ არის ფინანსური ინსტიტუტი ან მისი საქმიანობა არ არის დაკავშირებული საბანკო საქმიანობასთან. თუმცა კომერციული ბანკი უფლებამოსილი იქნება ამ შეზღუდვის გათვალისწინებით ეროვნული ბანკის ნებართვის გარეშე პირდაპირ ან არაპირდაპირ ფლობდეს იურიდიული პირის საწესდებო კაპიტალის წილის არაუმეტეს 20%-ს, თუ ბანკის წილის სააქციო კაპიტალის 15%-ს არ აღემატება, ხოლო ეროვნული ბანკის წერილობითი ნებართვის საფუძველზე შექმნას ან და შეძენას საწარმოსი, რომელიც მისი მონაწილეობით 20%-ს არ აღემატება, ესეც ნებადართულია. ამ შემთხვევაში ნებართვაში თითოეული ასეთი საწარმოს მიხედვით დათქმული უნდა იყოს საქმიანობის სახეობა, რომლის განხორციელებაც მას შეეძლება. საქართველოს ბანკის გენერალური დირექტორი კახა კიკნაველიძე ამბობს, რომ საბანკო ჰოლდინგების რეგულირებით ბანკებისათვის განსაკუთრებულად არაფერი შეიცვლება. რამდენადაც საქართველოს ბანკს არაპროფილური აქტივები არ გააჩნია. ამასთან ჩვენ დავინტერესდით, თუ რას ფიქრობს ბანკის გენერალური დირექტორი ცვლილებაზე, რომლის თანახმადაც ბანკის სამეთვალყურეო საბჭოს წევრებს აღარ შეეძლებათ აღმასრულებელ პოზიციაზე ყოფნა. 2 წლის წინ მოხდა რეორგანიზაცია ჯგუფის, როდესაც ბანკის გარეთ გავიდა ყველა არაპროფილური აქტივი და დღეს, ასე ვთქვათ, ჩვენი აქციონერების თუ დეპოზიტების თანხებით ეს არაპროფილური აქტივები არ ფინანსდება. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ბანკისთვის ბევრი არაფერი არ იცვლება, თუმცა ის შეზღუდვები, რომელიც წესდება, შეიძლება გარკვეული წილი ითამაშოს დაფინანსებაში, მომავალ დაფინანსებაში. კონკრეტულად დავშეთ საბანკო კორპორატიულ სექტორში დაფინანსება, ჩვენ უზრუნველყოფით, აქციების უზრუნველყოფით გაცილებით უფრო კრიტიკულად მიუდგებით, თუ ბანკს მხოლოდ გამონაკლისის შემთხვევებში ექნება აი ამ აქციების ფლობელობაში გადმოყვანის უფლება, მაშინ ჩვენი რისკებიც გაცილებით უფრო მკაცრად უნდა შევხედოთ ამას. საქართველოს ბანკი პირველი იყო, რომელმაც დამოუკიდებელი სამეთვალყურეო საბჭოს არა მარტო დანერგა ეს კონცეფცია, არამედ გააღრმავა და ეხლა დღეს ჯგუფის სამეთვალყურეო საბჭო და ბანკის სამეთვალყურეო საბჭო დამოუკიდებელი წევრებით არის დაკომპლექტებული, ამიტომ მე მივესალმები ამას. ამავე კანონპროექტის თანახმად ბანკის სამეთვალყურეო საბჭოს წევრები აღმასრულებელ თანამდებობებს ვეღარ დაიკავებენ. აი მაგალითად TBC ბანკს სამეთვალყურეო საბჭოში ორი დირექტორი ხავს, ვახტანგ ბუცხრიკიძე და გიორგი შაგიძე, რომლებიც გენერალური დირექტორის და გენერალური დირექტორის მოადგილის თანამდებობებსაც იკავებენ. ასევე არიან სამეთვალყურეო საბჭოს წევრებიც. ვახტანგ ბუცხრიკიძეც და გიორგი შაგიძეც სამეთვალყურეო საბჭოს 2015 წელს შეუერთდნენ. პარლამენტში წარდგენილი კანონპროექტის თანახმად კი გათვალისწინებულია საერთაშორისო რეკომენდაცია, რომლის მიხედვითაც არ უნდა წარმოიშვას
ინტერესთა კონფლიქტი რეგულაციასა და კანონმდებლობას შორის, მაშინ როდესაც დირექტორი სამეთვალყურეო საბჭოს წევრიც არის. ასევე ბაზის ბანკში ერთდროულად გენერალური დირექტორის და სამეთვალყურეო საბჭოს წევრის ფუნქციას ითავსებს დავით საავა. თუ კანონპროექტი შესაბამისად ამ ფორმით შევა ძალაში და ბანკის სამეთვალყურეო საბჭოს წევრებს აღარ შეეძლებათ აღმასრულებელ პოზიციებზე ყოფნა, TBC ბანკის ხელმძღვანელებს, როგორც გითხარით, ვახტანგ მუცხრიკიძეს და გიორგი შაგიძეს არჩევანის გაკეთება მოუხდებათ. რამდენადაც ისინი ამ ეტაპზე ორივე პოზიციას იკავებენ. როგორც ჩანს, ბანკში ეს თემა უკვე განიხილეს, TBC ბანკის წარმომადგენლებმა და გადაწყვეტილებაც მიღებულია. ჯერობით ჩემი ინფორმაციით პირველი ასე ვთქვათ პროექტი არსებობს, რომელიც დამუშავების პროცესში არის. ზოგადად რაც შეიძლება ითქვას, რომ სასურველია და აუცილებლად მოხდეს ამის რეგულირება, მაგრამ სასურველია დეტალებზე, როდესაც იქნება დაზუსტება და შესაბამისად ამ პროექტზე უკვე კონკრეტულ მუხლებზე მუშაობას, როგორ მოხდება მის იდენტიფიკაცია და კონკრეტულად როგორ აისახება კანონში. რა თქმა უნდა, დაისვა კითხვების სხვა მიმართულებითაც, რაც შეეხება ზოგადად ცვლილებებს საბანკო ჰოლდინგების მიმართულებით, ამასთან დაკავშირებით TBC ბანკის გენერალური დირექტორი ამბობს, რომ ამ კუთხით ახალი რეგულაციები ნამდვილად საჭიროა. ჩვენ განვახორციელებთ მას შემდეგ, რაც TBC ბანკი განთავსებული იქნა ლონდონის საფონდო ბირჟაზე. ეს არის ვთქვათ ერთ-ერთი საუკეთესო მაგალითი კორპორატიული მართვის. გამომდინარე, როგორი საკანონმდებლო ცვლილება მოხდება, ამის მიხედვით ჩვენ ცვლილებებს განვახორციელებთ. თუ მოხდება ისე, რომ შეიძლება რასაც თქვენ ახსენეთ, ესე მოხდება, მე და გიორგი მენეჯმენტის დონეზე ვიქნები და შესაბამისად სამეთვალყურეო საბჭოში შევაცვლილებთ. თემა საქმის კურსის გუშინდელ ეთერში საკმაოდ ვრცლად იყო განხილული და მათ შორის აღინიშნა ამავე გადაცემაში, რომ განვითარება შეიზღუდა იმიტომ, რომ ბანკების შიში ჰქონდათ, ეს დეპუტატმა PSP-ს დამფუძნებელმა კახა ოქრიაშვილმა სწორედ 15 საათიან ეთერში თქვა. ის აღნიშნავს, რომ ბანკი კერძო სექტორისათვის საფინანსო ზურგის ფუნქციას უნდა ასრულებდეს, თუმცა ისინი დღეს კონკურენტებად ჩნდებიან. პარლამენტარი ამბობს იმასაც, რომ ქვეყნის შიგნით ეკონომიკის შეფასებელი ყველა ბარიერი მოხსნილია, თუმცა მთავარ გამოწვევად საბანკო სექტორის გავლენები რჩება. გარდა ამისა, მან მარეგულირებლის თავისუფლებაც დააყენა ეჭქვეში. ჩვენ შევზღუდეთ ჩვენი განვითარება, იმიტომ რომ არ შევედით ამ რისკებში, იმიტომ რომ ჩვენ გვეშინია ბანკების. არა მარტო ჩვენ კომპანიას, მთელ ბიზნესს ეშინია ბანკების. აქედან გამომდინარე, ბიზნესი მიდის წინ, მაგრამ ძალიან ნელი ტემპით. როგორც ჩანს, ბანკებს აქვს ძალიან დიდი გავლენა რეგულატორზე, ანუ ეროვნულ ბანკზე. ვინვის ამოწმებს, ასე ვთქვათ, საკითხავია. ესე იგი, ბანკები არიან რეგულატორი ეროვნული ბანკის თუ ეროვნული ბანკი ამ ორი დიდი ბანკის საკითხავია. ეს დეპუტატი კახა ოქრიაშვილი იყო. კანონმდებლები კი კიდევ ერთ მნიშვნელოვან თემაზე მსჯელობენ, ეს მიწის გასხვისებას ეხება. უწყოელებმა მიწაზე საკუთრების უფლების მოსაპოვებლად სოფლის მეურნეობის სამინისტროს უნდა მიმართონ, რომელიც თუ მოთხოვნას დასაბუთებულად მიიჩნევს, ის თავის მხრივ შესაბამისი მუნიციპალიტეტის საკრებულოს მიმართავს საკუთრების მოსაპოვებლად რეკომენდაციის გასაცემად. თუ საკრებულო რეკომენდაციას არ გასცემს, სამინისტრო უწყოელს მიწის შეძენის უფლებას არ მისცემს. გარდა ამისა, კანონპროექტის თანახმად ის გვთავაზობს, რომ რა ხდება იმ შემთხვევაში, თუ არარეზიდენტი მიწაზე საკუთრების უფლებისათვის შესაბამის პირობებს არღვევს, ამას განსხვავებული რეგულირება მოჰყვეს. თუ პირმა მოიპოვა სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწაზე საკუთრების უფლება, თუმცა განსაზღვრული ვადის გასვლის შემდეგ ვეღარ აკმაყოფილებს აღნიშნული კატეგორიის მიწის საკუთრებისათვის კანონით განსაზღვრულ პირობებს, ის ვალდებულია საკუთრებაში არსებული სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთი საკუთრების უფლების არსებობისათვის აუცილებელი პირობის დარღვევიდან 1 წლის ვადაში გაასხვისოს სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთი მასზე საკუთრების შეძენის უფლება მოსილების მქონე პირზე. რეგულაციები ასევე შეეხება საფინანსო ინსტიტუტებსაც, კერძო თუ ბანკს ან მიკროფინანსო ორგანიზაციას, რომლის საწესდებო კაპიტალის 50-ზე მეტ პროცენტს არარეზიდენტი პირი ფლობს, რომელიც საკუთრებაში არის სასოფლო-სამეურნეობის დანიშნულების მიწა, წილის, აქციების გირაოს ან იპოთეკის სახით მიღების უფლება უნდა რჩუნდებათ, ოღონდ იმ დათქმით, რომ ამ ქონების დასაკუთრების შემთხვევაში ისინი ვალდებულები იქნებიან დასაკუთრებიდან 1 წლის განმავლობაში გაასხვისონ გირაოში დარჩენილი ქონება უფლებამოსილ პირზე. ეს მხოლოდ ჩამონათვალია იმ რეგულაციების, რომელიც ძირითადი ნაწილია, რასაც კანონპროექტი ითვალისწინებს. მიზანი არის ის, რომ საქართველოს მოქალაქეების საკუთრებაში იყოს ძირითადად სასოფლო-სამეურნეო მიწა, ეს არის ძირითადი მიზანი. და გარდა ამისა,
გვინდა რომ არსებობდეს ვიღაცა თავის მომხრევარ, რომ მთავრობას ბოლომდე არ ქონდეს დაკეტილი შესაძლებლობა, როცა მაღალი საზოგადოებრივი ინტერესიდან გამომდინარე და ეს არ არის ვიღაც კონკრეტული პირის მოგება მხოლოდ ასეთი ტიპის პროექტების განხორციელებისათვის, მას ქონდეს მერკეთი რომ ეს ამუშავოს. ეს არის სიღარიბის კონსერვაციის თეორია. ეს არის ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული ურაპატრიოტიზმზე აგებული თეორია, რომელსაც ჯანსაღი ეკონომიკასთან არავითარი კავშირი არ აქვს. კი ბატონო, გვექნება მიწა და გვექნება ასევე სიღარიბე. რა დააშავა დაუშვათ იტალიელმა, რომელმაც ააყვავა სამეგრელოში თხილის კულტურა და დღეს თხილი არის უფრო მეტად საექსპორტო სახონელი, ვიდრე ჩვენი მრავალსაუკუნოვანი ტრადიციული, ასე ვთქვათ, ღვინო და ღვინოს სიმღერებს უწერენ ვაზო დალალ დაწნულო და ლექსები და სიმღერები იმდენია ვაზზე დაწნული დაწერილი, რომ ვერ მოთვლი და ერთი ლექსი მაინც მიუძღვენით რა თხილს. რომელიც გაცილებით მეტ შემოსავალს იძლევა ვიდრე ღვინო, მაგრამ არა, ეს არის ჩვენი, ასე ვთქვათ, დრომოჭმული შუა საუკუნეებრივი მენტალიტეტის შედეგი. ამ საკითხთან დაკავშირებით რა დებატებიც იმართება საქართველოში, სულ უფრო მეტად ვცილდებით იმ პოზიციას, რა პოზიციაზეც იდგა ილია ჭავჭავაძე, რომელიც თავის დროზე ამბობდა, რომ მიწა უნდა იყოს გამოყენებული როგორც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი ჩვენი კეთილდღეობის ზრდისთვის და ჩვენი ეკონომიკის განვითარებისთვის. მიდგომები, რაც ქართულ ოცნებას აქვს დღეს, უზრუნველყოფს იმას, რომ ჩვენ პრაქტიკულად მიწას როგორც ჩვენი ეკონომიკური აქტივობის რესურსს ვეღარ გამოვიყენებთ. სამწუხაროდ ასევე მიწის ფასების კლებას უნდა ველოდეთ იმ რეგულაციებით, რაც ქართულ ოცნებას შემოაქვს. ახლა კი დროა საერთაშორისო სავალუტო ბაზრებს გადავხედოთ. წინა დღეებში გითხარით, რომ ლოგიკური ვარაუდით ევრო-დოლართან მიმართებაში გაძვირდებოდა და რეალურად ეს ასეც მოხდა. გარდა ევროს ზოგადი მოძლიერებისა, დოლარის ზოგადი შესუსტება ძირითადი სავალუტო კალთის მიმართ გამოიწვია ანგარიშებმა, სადაც ამერიკის წარმოების და სამშენებლო სექტორი სუსტად გამოიყურებოდა. ამერიკის შუადასავლეთში მწარმოებლობა იმაზე მეტად დაეცა, ვიდრე ეს მაისში იყო ნაწინასწარმეტყველები და 2 წლის წინ ანტირეკორდით დაამყარა. გასაყიდი სახლების რაოდენობა შესაბამისად შემცირდა. ჩიკაგოს მსყიდველობითი მენეჯმენტის ინდექსის სხვა სახელით ჩიკაგოს ბიზნესის ბარომეტრი 2015 წლის იანვრის შემდეგ ყველაზე მეტად სწორედ მაღალი წერტილიდან 58.3-დან და 55.2-მდე ჩამოვიდა, როცა ანალიტიკოსები ვარაუდობდნენ, რომ 57 იქნებოდა ეს მაჩვენებელი. ევრომ კი საპირისპიროდ ინფლაციის პროგნოზი ვერ შეასრულა და იმაზე ნაკლებად განიცადა ინფლაცია სამომხმარებლო ფასებმა, ვიდრე ეს მოსალოდნელი იყო. ახლა 1 ევროს ფასი დოლარსა და 12.9 ცენტის შეადგენს, როცა მაგალითად 2 დღის წინ ევროს მოძლიერება ვივარაუდეთ 1 ევრო დოლარი და 11 ცენტი ღირდა. დოლარის გაიაფება კი ბრიტანეთსაც წაადგა. გირვანქა სტერლინგის გაიაფება გამოიწვია გამოკითხვამ, რომლის შედეგების თანახმადაც ტერეზა მეის კონსერვატორები პარლამენტის 330 ადგილიდან სავარაუდოდ 200-ს დაკარგავდნენ, ლეიბორისტები კი 30-ს მიიღებდნენ. თუმცა გირვანქა სტერლინგის საქმე გამოიკვეთა მას შემდეგ, რაც კვლევითმა კომპანიამ პანელბეიზმა თქვა, რომ მეის უპირატესობა ლეიბორისტებთან 15 ქულით კიდევ უფრო გაზრდილია. ახლა 1 გირვანქა სტერლინგის ფასი დოლარსა და 29 ცენტს შეადგენს დაახლოებით. ამერიკაში სახლების შესახებ ანგარიშის გამოქვეყნების შემდეგ კი შედარებით გაძვირდა იენიც და 1 დოლარის ფასი 111 იენს ჩამოსდა. ბიტკოინის ფასს რაც შეეხება 2315 დოლარია მისი ფასი. მის მიმართ მოლოდინები პოზიტიურად ნარჩუნდება და ბიტკოინის მოძლიერება მერყევის 3 დღის შემდეგ ეთერუმს კლიენტი შესაბამისად მოაკლო და როგორც ჩანს ეთერუმი 10 დოლარით შედარებით გაიაფდა. ახლა დაახლოებით მისი ფასი 245 დოლარს შეადგენს. კიდევ ერთი პროგნოზი, რომელიც ამ დღეს უკავშირდება, 1-2 დღის შემდეგ სავარაუდოდ ეს ზრდა უნდა განახლდეს, თუმცა ვნახოთ როგორ იქნება კრიპტოვალუტების ბედი ამ კვირის დასასრულამდე. ამასთან დაკავშირებით ინფორმაციებს საქმიანი დილა არ მოგაკლებთ. ახლა კი დრო არის, რომ გრძელვადიან ამოდის პროგნოზს გადავხედოთ და რეკლამის შემდეგ საინტერესო სტუმრებით და კიდევ არანაკლებ საინტერესო თემებით გიბრუნდებით.
3 ივნისს ამერიკის მთავრობის პროგრამების კურსდამთავრებულების მონაწილეობით საერთაშორისო კონფერენცია გაიმართება სამუშაო კვირის ბოლოს, ასევე დაგეგმილია მე-10 ყოველწლიური კონფერენცია თემაზე ევროპა ახალი გამოწვევების წინაშე. და ამ კონფერენციაში 11 ქვეყნის წარმომადგენელი მიიღებს მონაწილეობას. წინასწარ რაც ვიცით, თემები ამ კონფერენციაზე იქნება საკმაოდ მრავალფეროვანი, მათ შორის ევროპის ამჟამინდელი გამოწვევები, ევროკავშირთან უვიზო რეჟიმის ამოქმედება, მიგრაცია ევროპაში, უსაფრთხოება და ადამიანის უფლებები, ანტიდასავლური პროპაგანდის წინააღმდეგ ბრძოლა და შეერთებული შტატების როლი დემოკრატიის განვითარების პროცესში. კონფერენციის მიზნებზე და მთავარ თემებზე უკვე ჩვენი სტუმრებიც ისაუბრებენ, შემოგვეხიდებიან, მე მგონი საკმაოდ კარგ შესავალში, ანა მადლობა. დავით შერვაშიძე, ამერიკის მთავრობის გასვლითი პროგრამების საქართველოს მონაწილეთა ასოციაციის ხელმძღვანელი და დამიან ვამპლერი, საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების კულტურის ელჩი. Good morning. Great to have you here. Irma Machtidi, დიდი პატივი გახლავთ. ვეხმარება საუბარში ჩვენ სტუმრებთან, ვისაუბრებთ ინგლისურად და ირმა ეცდება და დარწმუნებული ვარ ძალიან კარგადაც გამოუვა ამ საუბრის თარგმანი. So great to have you here. Thank you. დიდი პატივი გახლავთ ჩვენთვის სტუდიაში ყოფნა. ბატონო დამენ რა ხდება ხვალ უფრო კონკრეტულად გვიან Very quickly, tomorrow is a conference that brings together US government exchange alumni all throughout Europe. But I think it's more than just a conference. I think it's an opportunity for Georgia to show the rest of Europe that the democracy that we have მაღალი დონის დემოკრატია გვაქვს საქართველოში და ის მთელი რიგი განვითარებები, რომელსაც ბოლო წლებში აქვს ადგილი. მაჩვენებთ ევროპას, რომ საქართველო გახდეს ლიდერი რეგიონში. ბატონო დავით, თვითონ ასოციაციის შესახებ ჩვენს მაყურებლები ასევე უსმენენ, ჩვენ გვყავს მსმენელები, რადიო მსმენელებიც, ასე რომ ვისაუბროთ ასოციაციების შესახებ. მოგესალმებით ყველას, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მსურს გამოვხატო შეერთებული შტატების საელჩოს მიმართ, რომელიც გახავთ ორგანიზატორი ამ უზარმაზარი ღონისძიებისა საქართველოში. ეს გახავთ ამერიკის მთავრობის პროგრამების კურსდამთავრებულების მონაწილეობით. ეს გახავთ გაცვლითი პროგრამები საქართველოს მონაწილეთა ასოციაციაში. ეს გახავთ ეგრეთ წოდებული ჰაბი, ცენტრი, გაცვლითი პროგრამების ასოციაცია, რომელიც უზრუნველყოფს სხვადასხვა გაცვლით პროგრამებს მთელს ევროპაში. 2014 წელს ჩაეყარა საფუძველი და ის აერთიანებს 70-ზე მეტ გაცვლით პროგრამას, რომელიც დაფინანსებული გახლავს ამერიკის მთავრობის მიერ და უკვე გვყავს 700 კურსდამთავრებული ჩვენს ასოციაციაში. ჩვენი მთავარი მიზანი გახლავთ მივცეთ ურთიერთობის ჩაძრებულობით ჩვენს წევრებს, ასევე საქველმოქმედო ღონისძიებებს ვუზრუნველყოფთ, სხვადასხვა აქტივობებს, რათა დავეხმაროთ ჩვენს კურსდამთავრებულებს, რომ უფრო მეტი კავშირები დაამყარონ სხვადასხვა ქვეყნებში, იქნება ეს აღმასრულებელი ფილიალები და ჩვენი ეს შესაძლებლობები გახლავთ ძალიან უპირატესი, ვინაიდან ის ეხმარება სხვადასხვა ორგანიზაციებს საქმიანობებში. საერთაშორისო კონფერენციას აქვს ადგილი, უკვე მეორე ტარდება ეს თბილისში. პირველი გახდათ ივლისში 2014 წელს და ძალიან იშვიათად ხდება, როცა ქვეყანაში ორჯერ ტარდება ასეთი ტიპის კონფერენცია, თუმცა ამ შემთხვევაში ამას ჰქონდა ადგილი, მათ დაინახეს მნიშვნელობა და რამდენად საინტერესო გახავთ ეს თემები. როგორც უკვე ადამიანმა აღნიშნა, ამ კონფერენციის განმავლობაში აღინიშნება ანტიდასავლური პროპაგანდის საკითხები, მიგრაციის საკითხები, აგრეთვე ამერიკის შეერთებული შტატების როლი დემოკრატიულ საკითხებში, განსაკუთრებით საელჩო ძალიან მნიშვნელოვან მხარდაჭერას აცხადებს ამ მიმართულებით, ასე რომ ეს თემები იქნება განხილული ამ კონფერენციის განმავლობაში, რომელიც საბოლოოდ შეუწყობს იმას, რომ ძალიან საინტერესო კონფერენცია ჩატარდეს. ჩემთვის ცნობილი გახლავთ.
US magazine in this country. ლიცენზირებული ASHS ჟურნალი გამოდის საქართველოში, გულისხმობ Forbes-აც. რა სიტყვით კონკრეტულ დეტალებთან დაკავშირებით, რომელიც უნდა განიხილოს ამ კონფერენციის განმავლობაში, ასევე თქვენ ისაუბრებთ იმ გამოწვევებზე, რომელიც არსებობს დღესდღეობით და კიდევ რა დეტალები იქნება განხილული კონფერენციის მსვლელობისას. თქვენ გულისხმობთ შესაძლებლობებს მონაწილეებისთვის, ხო? რასაკვირველია, მონაწილეებს შესაძლებლობა მიეცემათ, რომ შეიქმნას დამყარდეს ურთიერთობები, ასევე კონდეთ ურთიერთობა სხვა კურსდამთავრებულებთან ევროპის ქვეყნებისა, ჩვენ გვეყანება 10 დელეგაცია ევროპიდან და ყველაზე საინტერესო დეტალი გახლავთ ის, რომ პირველად ჩვენ გვყავს დელეგატები, გვყავს მომხსენებლები, უცხოელი სპიკერები ყველა პანელის დისკუსიაში, ასე რომ ჩვენ არ მოვისმენთ მხოლოდ იმას, რომ ქართველები რას ფიქრობენ ქართულ პერსპექტივებს, არამედ მოვისმენთ მაგალითად საფრანგეთის, უნგრეთის მოსაზრებებს და ვისაუბრებთ თუ რა ტიპის გამოწვევებს აწყდებიან ისინი თავიანთ ქვეყანაში. ეს გახლავთ ნახევარწლიანი, ანუ 6 თვეში ტარდება ერთხელ ასეთი ტიპის კონფერენცია. ანუ ყველა ეს ღონისძიებები მხარდაჭერილი გახლავთ ASHS-ის მთავრობის მიერ. კი ბატონო, ასე გახლავთ ASHS-ის საელჩო დაახლოებით 200 ქართველს გზავნის ამერიკაში, იქნება ეს სტუდენტები, პარლამენტის წევრები, პედაგოგები, სხვადასხვა პროფესიის წარმომადგენლები, თუმცა მათ ჭირდებათ მხარდაჭერა კურსდამთავრებულებსაც. სწორედ კურსდამთავრებულების მხარდაჭერის მიზნით ვატარებთ ასეთი ტიპის კონფერენციებს, რათა ერთგვარად ხიდი აშენდეს ამ ქვეყნების კურსდამთავრებულებს შორის. ასევე ჩვენ გვთავაზობთ პროექტებს საელჩოს, რათა მოხდეს შემდგომი განვითარება ქართველი კურსდამთავრებულებისა. სწორედ ამიტომ კურსდამთავრებულებს შეუძლიათ თავიანთი წვლილი შეიტანონ ქვეყნის აღმშენებლობით კუთხით. ასევე თქვენი პრემიერ-მინისტრიც გახლავთ ერთ-ერთი კურსდამთავრებული მაგისტრის პროგრამისა და ამიტომ როცა ის დაბრუნდა თავის ქვეყანაში ამ კურსის დასრულების შემდეგ, მან ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადადგა ქვეყნის წინსვლისთვის. ჩემი მეგობრებიც გახლავთ კურსდამთავრებულები, ჩამოთვლილი გახლავთ პარლამენტის წევრის სახელების იაგვაქვს ერთგვარი, რომელმაც დაამთავრეს, მაგრამ კიდევ ყავს, რომელსაც ჭირდება დამთავრება. ასევე ამერიკის ბიბლიოთეკის კონგრესი გზავნის საქართველოს პარლამენტის წევრებს ამერიკაში და უკვე დაახლოებით 35 ქართველი გაიგზავნა ამ პროგრამის ფარგლებში. ეხლა თუ არსები 10-15 გახავთ, ზოგიერთი მათგანი გახავთ პარლამენტის წევრი, ზოგიერთი დამგებელის ოფისიდან, საკრებულოდან. Again, great to have you here as well is that შესანიშნავია, რომ ასეთი ტიპის კონფერენციები ტარდება, ეს გახლავთ მართლაც მნიშვნელოვან მოვლენას ზეიმობენ 25 წლიან მეგობრობას საქართველოს და ამერიკას შორის და როგორ ფიქრობთ, როგორ იქნება თქვენი მოსაზრებები სხვა მოვლენებთან დაკავშირებით, რომელიც თქვენი დღის წესრიგში დგას. კიდევ ერთხელ გილოცავთ 25 წლის პარტნიორობას. ეს უკვე 5000 კურსდამთავრებულების 5000 ადამიანის გაგზავნას გულისხმობთ, ასევე მოვიაზრებთ ამერიკაში, რაც ფიქრობთ, რომ მათაც მნიშვნელოვანი წინგადადგმული ნაბიჯი გახავთ. და ამიტომ მეც მსურს ძალიან დიდი მადლობა გამოვხატო ამერიკის მთავრობის მიმართ. რამდენი
next Friday, რომელსაც ადგილი ექნება შემდეგ კვირას ქართულ მუსიკოსები შეასრულებენ შესანიშნავ ტრეკებს ქართული მუსიკოსები გამოავლენენ მათ ნიჭს უნარს რომელიც იქნება გაჟღერებული და გაშუქებული ტელევიზიით ასევე მარჯანიშვილის თეატრშიც იგეგმება ეს ღონისძიება და მართლაც საქართველოს მუსიკოსები ქმნიან შესანიშნავ პლატფორმას თანამშრომლობისა ასე რომ თქვენ შეგიძლიათ მოგზავნდეთ კონცერტზე დადგმეთ ამ მუსიკალური პერფორმანსებით და შესრულებით ასევე მომდევნო პარასკევს და სამშაბათს ჩვენ გვექნება NASA-დან გვეყოლება NASA-დან ამერიკელი ინჟინრები და NASA-დან რომლებიც მოდიან შემოდიან მოსკოვიდან ასე რომ ვინაიდან სივრცეში ამ ეტაპზე უკვე ჩვენ გვაქვს საერთაშორისო სივრცითი კოსმოსის სადგური და ჩვენ a dozen countries together help this thing ეს ეხმარება ქვეყნებს რომ ახლო ურთიერთობა კონდეთ ასევე კოსმოსში მართლა შესანიშნავი საშუალება კოსმოსური ურთიერთობების დამყარება ნამდვილად დიახ ისინი ჩამოვლენ და ისაუბრებთ astronauts from many different კოსმონავტები სხვადასხვა ქვეყნებიდან როგორ მიდიან საერთაშორისო კოსმოსის სადგურში როგორ თანამშრომლობენ ისინი უკვე კოსმოსში But the program is ongoing and ეს პროგრამა მიმდინარეობს და ჩვენი ბიზნეს ფორუმის არხის მეშვეობით ყველა საკითხი იქნება გაჟღერებული და ჩვენ მოხარული ვიქნებით თუ კი გავაშუქებთ ამ დეტალებს მოგვიანებით ასევე ძალიან დიდი მადლობა დევიდ შერვაშიძე ამერიკის მთავრობის გასვლითი პროგრამების საქართველოს მონაწილეთა ასოციაციის ხელმძღვანელი და დამიან ვამპლერი საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების კულტურის ატაშე უსტუმრობდნენ ეთერში პრინციპში სულ ცოტა ხნით ისინი ახლა პირდაპირ ჩართვასაც მოისმენენ, რომელსაც ანალაპიაშვილი გაუძღვება, ჩვენ ახლა Skype-ზე ყავს სტუმარი, რომელიც ფაქტობრივად მგონი კანიონიდან გვიერთდება. ჩვენი შემდეგი სტუმარი ფაქტობრივად კანიონიდან იქნება პირდაპირ ეთერში, კონკრეტულად კი ოკაცეს კანიონიდან. ოკაცეს კანიონი პოპულარული ტურისტული მიმართულება, რომელიც კლდეზე დაკიდებული კანიონის ბილიქს, ასევე საფეხმავლო ბილიქს იტალიელი დიზაინერის მიერ გაშენებულ ორანჟერიას, დადიანების აბანოს და სოფელ კინჩხას სამკასკადოვან ჩანჩქერს მოიცავს და აერთიანებს. ასევე ამ ტერიტორიაზეა ეკოსაგანმანათლებლო ამფითეატრი და ეთნოგრაფიული საექსპოზიციო მოედანი. საინტერესო სანახაობა ნამდვილად ყველაფერს ამ ჩართვაში ვერ გაჩვენებთ. ამას მომავალში აუცილებლად შევძლებთ. ზაზა გაგუას მარტვილისა და უკაცეს ბუნების ძეგლების ადმინისტრაციის დირექტორს ვთავთ პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონ ზაზა, მადლობა იმისთვის რომ ხართ საქმიანი დილის სტუმარი. ბატონ ზაზა, თუ გესმით ჩვენი? მე მგონი ახლა უკვე წამოვიდა კომუნიკაცია და თუ ბატონ ზაზას ესმის ჩვენი ხმა, ბატონ ზაზა დილამშვიდობის მოგესალმებით თბილისიდან მარტვილში. როგორ ბრძანდებით? გამარჯობათ, მოგესალმებით. ჩემი ხმა იყო საჭირო ან მითი ახლა რომ ბატონ ზაზასთან კავშირი დამყარებული. კიდევ უფრო მეტად ვაფასებ გიორგი შესწავლმადგენლობა საქმიანი დილაში და ყოველდღიურად ასეა. ბატონ ზაზა, დილამშვიდობის როგორი ამინდია ხო ოკაცეს კანიონში და ტურისტებისათვის რამე ხელსაყრელი დილა გათენდა? მარტვილის და ოკაცეს კანიონები ტურისტების მთელი წლის განმავლობაში ღია არის და ტურისტების ნაკადი წლიდან წლამდე იზრდება. მარტვილის კანიონი 2016 წლის ზაფხულში გაიხსნა და 6 თვის განმავლობაში უმასპინძლა დაახლოებით 62,000-ზე მეტ ვიზიტორს. ოკაცეს კანიონი კი 2014 წლიდან ფუნქციონირებს და 2016 წელს უმასპინძლა 52,000 ვიზიტორს. შედეგები ნამდვილად შთამბეჭდავია წლევანდელი პირველი თუღათ 5 თვის შედეგი თუ შეგვიძლია რომ დავთვალოთ უკვე. კი, რა თქმა უნდა, ოკაცეს კანიონმა პირველი 5 თვის განმავლობაში მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მკაცრი ზამთარი ჰქონდა და ზაფხული წვიმიანი იყო, დაახლოებით 10,000-ზე მეტ ვიზიტორს უმასპინძლა. აქედან 6,000 უცხოელი ტურისტი იყო, რაც წელთან შედარებით დაახლოებით 40%-იანი ზრდა არის. მარტვილის კანიონი უკვე 14 ვიზიტორს უმასპინძლა და აქედან
ბატონო ზაზამ, თუ გესმით ჩვენი ხმა, მაინტერესებს ძირითადად რა ტიპის ტურისტული, თქვათ, რა ტიპის ტურიზმი არის თქვენსკენ განვითარებული, ანუ თქვენ გაყავით ეს 10,000 ვიზიტორი, ქართველებად და უცხოლებად. ქართველებიდან ვინ ინტერესდება ამ კანიონებში ვიზიტით და უცხოლებიდან რა ტიპის ტურისტებს იღებთ? ანუ ტურისტების ძალიან მრავალფეროვანია ტურისტები, ვინც ჩვენს სტუმრობენ სოფლიოს თითქმის ყველა ქვეყნიდან, რა თქმა უნდა არის პირველი ხუთეული, ეს არის ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნებიდან და ასევე არაბული ქვეყნებიდან ძალიან ბევრი ვიზიტორები გვყავს. ისევე როგორც ევროპის ქვეყნებიდან, ქართველებიდანაც ეს მრავალფეროვნება არის, ანუ ეს კონკრეტულად რაღაცა ნიშა დადიოდეს, არა, ისეც აინტერესებს ბუნება, მოგზაურობა. და რას თავაზობთ ტურისტებს, რომლებიც ხვდებიან კანიონებში? კი ბატონო, მარტვილის კანიონში თავაზობთ კანიონში გასეინებს, გადასახედებით, ხიდების საშუალებით და ბილიკების საშუალებით და ასევე სანაოსნო მონაკვეთს, სადაც შესაძლებელია კანიონში გასვლა და ამის შესაძლებლობა მხოლოდ საქართველოში მარტო მარტვილის კანიონში ხო. ოკაცის კანიონზე ჩვენ თავაზობთ კლდეზე დაკიდულ ბილიკს, რომელიც წყლის დონიდან დაახლოებით 150 მეტრზე არის, ცოტა ექსტრემალურია. და განსაკუთრებულ შეგრძნებებს იწვევს ადამიანებში, უბრალოდ ვისაც სიმაღლის შიში აქვს, იმას ვთხოვთ წინასწარ, რომ ამ ბილიკზე არ გაიაროს და ძალიან საინტერესო ატრაქციებია. ჩვენ ასევე წელს უკვე ვიწყებთ ოკაცის ჩანჩქერზე, რომელიც ოკაცის კანიონიდან 7 კილომეტრში არის ახალი ინფრასტრუქტურის მშენებლობას, სადაც მოეწყობა ვიზიტორთა ცენტრი, გადასახედები და კიდე ერთი ატრაქცია დაემატება ამ ჩვენს რეგიონს, რომელიც მთლიანად აცოცხლებს ტურისტებს და რომელიც ასევე აისახება როგორც ქვეყნის შემოსავლებზე, ისე ადგილობრივი მოსახლეობის შემოსავლებზე. ბატონ ზაზამ, თუ არის შესაძლებელი კანიონებში ვიზიტისას დამოუკიდებლად ამ შემთხვევაში ექსპედიცია, თუ აუცილებელი არის რომ თქვენთან და იმ ადამიანთან, ვინც გამცდილებლები და განყოლები არიან, მათთან იყოს შეთანხმებული, ან რამდენად შესაძლებელი არის რომ დამოუკიდებლად მოხდეს ამ მთელი ინფრასტრუქტურის დათვალიერება და ათვისება? ან ჩვენს ადმინისტრაციაში 13 ბუნების ძეგლია, საიდანაც ორზე არის ტურისტული ინფრასტრუქტურა მოწყობილი და სადაც ტურისტული ინფრასტრუქტურა მოწყობილი. ბატონ ზაზა, სამწუხაროდ ტექნიკური ხარვეზი გვაქვს, როგორც ჩვენს კანიონები მაინც თავის ეშვება. ზაზა გაგუას ვესაუბრებოდით მარტვილისა და ოკაცის ბუნების ძეგლების ადმინისტრაციის დირექტორს და მათ შორის სკაიპიც ითვალისწინებს, რომ აუცილებელი ადგილზე ჩავიდეთ და ნახოთ. მაგრამ ბატონ ზაზთან გვაქვს შესაძლებლობა საუბრობთ. ჩვენ და შეიძლება ლაშქრობა და რამდენი დღიანი ექსპედიციების მოწყობა უპრობლემოდ, იმიტომ რომ აქ ჩვენს ადმინისტრაციაში შემავალი ბუნების ძეგლები ყველას ერთ-ერთი გამორჩეული ბუნების ძეგლებია საქართველოში. ჩვენ გვაქვს ტობას ჩანჩქერი, რომელიც 234 მეტრიანია. და ყველაზე მაღალი ჩანჩქერია საქართველოში და ასევე 5 ჩანჩქერი გვაქვს, 3 კანიონი და 5 მღვიმე, რომელზეც დათვალიერება, პოპულარიზაცია ნელა გახდება და უფრო მეტ ტურისტს მოვიზიდავთ. გასაგები რომ სულ რაღაც წელიწად ნახევრის წინ დაიწყო პრინციპში ტურისტულად აქტიური პერიოდი ამ კანიონებისათვის. დღეს რა საჭიროებები გაქვთ მიუხედავად იმისა, რომ ეტაპობრივად სიახლეები გემატებათ და მუდმივად განვითარებაზე ხართ ორიენტირებული. რა გჭირდებათ იმისათვის, რომ უფრო მეტად იყოს ის მორგებული და ხელსაყრელი ტურისტებისთვის? საჭიროება სახელმწიფოს მხრიდან ყველაფერი გაკეთებულია, რომ ტურიზმი განვითარდეს. ამ ტურიზმს რა თქმა უნდა ჭირდება ადგილზე სხვა ინფრასტრუქტურა, როგორც არის სასტუმროები, კვების ობიექტები და ესეც პარალელურ რეჟიმში ნენელა ვითარდება მარტვილში და ხონის მუნიციპალიტეტში. ეს თქვენი თვალით თუ ნახოთ, იმიტომ რომ ჩვენ როცა მარტვილის კანიონი გავხსნით ივნისის თვეში გარშემო არანაირი კვების ობიექტი არ იყო. ამჟამად უკვე 4 მოქმედი კვების ობიექტია, რამდენიმე მშენებლობა მიმდინარეობს და ისევე როგორც მაგალითად 2014 წლამდე ოკაცესში და სოფელ გორჩი არ ხდებოდა ტურისტების საერთოდ ასვლა. დღეს უკვე იქ არის 10-მდე საოჯახო სასტუმრო, ერთი მაღალი ტიპის კლასის სასტუმრო და ფაქტიურად დაახლოებით ჩვენს გარდა დასაქმებული არის ჩვენი ადმინისტრაციის თანამშრომლების გარდა დასაქმებული არის 100-მდე ადამიანი, ზოგი ტაქსაობს, ზოგი ცხენს აქირავებს, ზოგი გიდობას უწევს, ზოგს კვების ობიექტი აქვს მოწყობილი და იგივე პერსპექტივები, ასე ვთქვათ, ჭყალებში ემუქრება სოფელ კინჩხას, რომელიც მაღალმთიანი სოფლის სტატუსით სარგებლობს, რომელიც ფაქტურად დაცლილი იყო და უკვე ძალიან ბევრი ბრუნდება უკან და იწყებს ფიქრს განვითარებისთვის.
დიდი მადლობა, ნამდვილად საინტერესო ამბებია და დარწმუნებული ვარ, რომ ეს ყველაფერი კიდევ ერთხელ გახდება. აუცილებლად ჩამოვალ. და არა მხოლოდ ერთხელ, იმის მიზეზი, რომ საქმიანი დილის მაყურებელს უფრო დეტალური ინფორმაცია მივაწოდოთ მათ შორის ამ სიახლეებზე. ზაზა გაგუა მარტვილისა და უკაცეს ბუნების ძეგლების ადმინისტრაციის დირექტორის სკაიპით გვერდებოდა, გიორგის პირობას ვიმახსოვრებთ და ნიუსრუმი დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ უფრო დიდი მონდობებით, იმიტომ რომ გუშინ უკვე გადანაწილდა ვინ შეიძლება წავიდეს ამ კანიონების გადასაღებად და სიუჟეტების მოსამზადებლად, რომელსაც რა თქმა უნდა ჩვენი მაყურებელი აუცილებლად იხილავს. ჩვენ ახლა რეკლამის რო გვაქვს საქმიანი დილის ეთერში და სულ რამდენიმე წუთში გიბრუნდებით. 1962 წლის 1 ივნის ისრაელში სიკვდილით დასაჯეს გერმანელი სამხედრო მოღვაწე SS-ის ადოლფ აიხმანი. ის გამოსახლების და გადასახლების რეფერატის ხელმძღვანელი და მთავრი დამნაშავე იყო დაახლოებით 6 მილიონი ებრაელის საკონცენტრაციო ბანაკებში დეპორტირებისა და ფიზიკურ განადგურებაში. 1960 წელს ისრაელის სადაზვერვო სამსახურმა მოსადმა აიხმანი არგენტინაში შეიპყრო და SS-ის ყოფილი მაღალჩინოსანი ბრალეულად ცნეს სამხედრო დანაშაულში და ჩამოახრჩვეს. 1990 წლის 1 ივნის თბილისში მთაწმინდის საბაგირო გზაზე მოხდა ტრაგედია, რომლის შედეგადაც 15 ადამიანი დაშავდა და 20 გარდაიცვალა. უბედური შემთხვევა ტროსის გაწყვეტამ და 2 გონდოლის შეჯახებამ გამოიწვია. საჰაერო ვაგონები რუსთაველის გამზირისა და მთაწმინდის დამაკავშირებელ საბაგიროებზე მოძრაობდნენ, როდესაც საწევი ბაგირი გაწყდა. ქვევითა გონდოლი, რომელსაც ქვედა საყრდენი გამოეცალა, უკან დაგორდა და ქვედა სადგურის კედელს შეეჯახა. პარალელურად დაგორდა მეორე საჰაერო ვაგონიც. შეჯახებისას ის 2 ნაწილად გაიხრჩა. გონდოლში მყოფი ადამიანები დაახლოებით 20 მეტრის სიმაღლით 6 სართულიანი შენობის სახურავსა და მის ეზოში ჩაცვევდნენ. მათი უმეტესობა ბავშვთა დღის აღსანიშნად ახალციხიდან ფუნიკოლიორის დასათვალიერებლად ექსკურსიაზე ჩამოსული ბავშვები იყვნენ. საჰაერო ვაგონებში იმყოფებოდნენ ჯარისკაცებიც. ტრაგედიამდე რამდენიმე დღით ადრე სტანდარტული საბჭოთა ოვალური გონდოლები ყოველგვარი უსაფრთხოების ზომების გათვალისწინების გარეშე უფრო დიდი ფინური გონდოლებით შეცვალეს, რომელიც არ შეესაბამებოდა საბაგიროზე არსებულ საავარიო სამუხრუჭე სისტემას. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში საქმიანი დილით, TV1-ზე გვიყურებთ კვლავ და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების ჰერეთის და თბილისის საშუალებით. ვისაუბრებთ ღვინოზე და ესეც ტურისტულ ნაწილში და არა მხოლოდ. ამერიკელი ღვინის პროფესიონალების ჯგუფი, რომლის შემადგენლობაშიც ღვინის იმპორტიორები, სომელიები და ღვინის მწერლებიც კი იყვნენ, საქართველოს ერთკვირიანი ვიზიტით ეწვივნენ. ჯგუფის ხელმძღვანელი ღვინის ეროვნული სააგენტოს კონტრაქტორი ამერიკული მარკეტინგული კომპანია Mark Energy იყო. ამ ყველაფერთან დაკავშირებით ეს ერთკვირიანი ტური როგორ ჩატარდა, რა იყო მთავარი სამიზნე აუდიტორიისთვის განკუთვნილი თემატიკა, ამაზე ირაკლი ჩოლობარგიასთან ღვინის ეროვნული სააგენტოს მარკეტინგის დეპარტამენტის უფროსთან ვისაუბრებთ. მოგესალმებით ბატონო ირაკლი, მადლობა რომ დილიდან ხართ ჩვენთან ერთად საქმიანი დილის ეთერში. ერთკვირიანი ტური დასრულებულია. რა იყო მიზანი, რომელი რეგიონები მოინახულეს სტუმრებმა და უფრო ზუსტად რო გითხრათ, ვინ იყვნენ შემადგენლობაში, იმიტომ რომ ჩაუნათვარი საკმაოდ მრავალფეროვანი იყო. კი ბატონო, ჩვენ მოგესალმებით ყველას, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ჩვენი სააგენტო უკვე მეორე წელია ამ კონკრეტულად ამ კომპანიასთან თანამშრომლობს. ჩვენი მთავარი მიზანი არის ამერიკის ბაზარზე ქართული ღვინის და ზოგადად საქართველოს ცნობადობის ამაღლება. ამ მიზნით ჩვენ ვახორციელებთ პირდაპირ მიზანმიმართულ მარკეტინგულ კამპანიას ამ ქვეყანაში და არა მარტო ამ ქვეყანაში, მაგრამ მოდით ახლა კონკრეტულად ამ ქვეყანაზე ვილაპარაკოთ. ეს ერთკვირიანი მასპინძლობა ამ შემთხვევაში ამერიკული ბაზრისთვის იყო, მხოლოდ განკუთვნილი. განკუთვნილი იყო ამერიკის ბაზრისთვის და ეს კონკრეტულად ჩვენ რამოდენიმე სახეობის ესეთი ვიზიტები გვაქვს დაგეგმილი. ეს კონკრეტულად ეს ვიზიტი იყო იმპორტიორების ვიზიტი, ასე ვთქვათ. კიდევ გვაქვს სამომავლოდ დაგეგმილი მედიის ვიზიტი. და ეს იმპორტიორების ვიზიტის გაყოფილი რამოდენიმე ნაწილად, ეს კონკრეტულად ეს იმპორტიორები დაინტერესებული იყვნენ უფრო პატარა მცირე ბუტიკური წარმოებლებით, ასე ვთქვათ, რომელიც ჭალებში არასტანდარტულ ღვინოს აწარმოებენ, სხვა ჯიშები, სხვანაირი ტიპის ღვინოები და ასე შემდეგ. ერთ-ერთი ჟურნალისტიც იყო ამ მოგზაურობაში, იმიტომ რომ კარგი არის აგრეთვე რომ შევთავსოთ თვითონ ქვეყნის ცნობადობის გარდა ტურისტული პოტენციალი და ასე შემდეგ, კულტურის გაცნობა და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ღვინო თავისთავად დაკავშირებულია ამ ყველაფერთან, მარტო გასტრონომიული გადატირაჟირება ხდება უკვე სხვა საზოგადოებისათვის, რომლებიც შესაბამისად ამ პროდუქტს გაეცნებიან. კონკრეტულად ეს ჟურნალისტი წერს ისეთ ჟურნალებში, რომელიც ძალიან პროფესიული ჟურნალი, ღვინის ჟურნალი ესეთი, რომელიც ძალიან პოპულარულია, ღვინის Wines Spirits ესე ქვია და კიდე რამოდენიმე სხვა ჟურნალებში წერს. რაც შეეხება იმპორტიორებს, ესენი იყვნენ უკვე კონკრეტულად დაინტერესებული ღვინის შეტანით, უკვე გააფორმეს რამოდენიმე თითქმის ყველას ამისაც შეხვდნენ რამოდენიმე კონტრაქტის გააფორმეს უკვე და წელს დაიწყებენ. რაც მნიშვნელოვანი არის, ეს იმპორტიორები არიან პირველად
დამატებით იმპორტერები, ვინც მოქმედებენ ახლა ბაზარზე, იმათზე დამატებით. ანუ მათთვის ამერიკული ბაზარი არის ახალი თუ ზოგადად იმპორტი? ქართული ღვინო არის ახალი მათთვის, თორე იმპორტერები არიან, მოქმედი იმპორტერები არიან, რომლებიც სხვადასხვა ქვეყნის ღვინოები შეაქვთ ამერიკის ბაზარზე და ანუ ეს ჯგუფი უკვე დაემატა ქართული ღვინის იმპორტს, რაც შემსაუმალოდ ზრდას შეუწყობს ხელს. აი თქვენ კონტრაქტები ახსენეთ და ის მცირე მარნები, რომლებთანაც მათ კონტრაქტები გააფორმეს, აი მეორე მხარეც რომ დავარკვევთ, მათთვის ეს ამერიკული ბაზარი სიახლე არის თუ ზოგადად საქართველოსთან მათი პროდუქტის გატანა არის სიახლე ამ შემთხვევაში? ამერიკის ბაზარი არის სიახლე, ვისთანაც დაელაპარაკეთ, მათ აქვთ ექსპორტები სხვადასხვა ქვეყანაში, თუმცა მათთვის ამერიკა ჯერჯერობით გაუხსენელი ბაზარი იყო, ასე ვთქვათ და მათთვის ეს პირველი კონტრაქტებია. რამოდენიმე იყო ის, ვინც მუშაობს ამერიკას ძალიან დიდი ბაზარია და იქ არ არის დაუშვათ ეს ექსკლუზიურად საკუთარი იმპორტიორი რო ყავდეს, ანუ შეიძლება სხვადასხვა შტატში სხვადასხვა იმპორტიორი ყავდეს. არის დაუშვათ ისეთი, რომელიც რაღაც ერთ შტატში ყიდის და უნდა გაფართოება დაუშვათ ამ შემთხვევაში ნახევ დასავლეთის მხარეს, კალიფორნიაში და ლოს-ანჯელესში და შემდეგ. ძირითადად მაინც იყვნენ ისეთი კომპანიების ღვინოები წაიღეს, რომლებიც საერთოდ არ არიან ამერიკის ბაზარზე და ეს მათთვის პირველი გასვლა იქნება წელს. ქართული კომპანიებისთვის და არა მხოლოდ ღვინისთვის, პრინციპში ხშირად, როდესაც ექსპორტზე არის საუბარი, სახელდება პრობლემად, რომ არასტაბილური მიწოდება, იმიტომ რომ რაოდენობრივად არ არიან, თქვათ, მზად. თქვენ მცირე მარნებზე საუბრობთ. ამ შემთხვევაში კონტრაქტები სტაბილურ მიწოდებაზე არის ორიენტირებული. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ იქნება მომავალშიც გრძელვადიანად გაგრძელებული თუ ერთჯერად მიწოდებაზე. არა, ეს გრძელვადიანი კონტრაქტია, რა თქმა უნდა. ეს თვითონ მიწოდების თქვენ როგორ გასახსენეთ ახლა შეიძლება წვეთა არის მიწოდების მხრივ ესეთი რამ ესე ტოტალურად არ ხდება, იმიტომ რომ ნეტა ესე მოხდეს, იმიტომ რომ საკმაოდ ღვინო არის იმისთვის, რომ მიწოდებული იქნას ბაზარზე. ჯერჯერობით გაყიდვები ისეთ სიჩქარეა გაყიდვებს, რომ მიწოდების პრობლემა არ არის არანაირად და რაც შეეხება ხა მცირე მარნებს, თვითონ ეს კონტრაქტის პირობებია დაუშვათ თუ ეხა ექნება სტაბილური გაყიდვები, იმ რაოდენობასაც მოუმზადებენ მომავალი წლებისთვის, ანუ რაოდენობა საჭირდება ამ დაახლოებით რა მოცულობაზე არის საუბარი ამ ახალი კონტრაქტების თანახმად? დაახლოებით ეხლა თლიანობაში შეიძლება, ზუსტად არ ვიცი, დაახლოებით შეიძლება აქეთ პლუს მინუს იყოს, დაახლოებით 20-30,000 ბოთლამდე იქნება ეს ახალი თლიანობაში ერთად ყველა კომპანიისთვის. როგორი საფასო სეგმენტისთვის არის თქვენი შერჩეული ამ შემთხვევაში? ეს არის მაღალი საფასო სეგმენტის ღვინოები, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, მცირე მარნები არ არის არასტანდარტული ღვინოები, რაოდენობაში პატარა არიან და საინტერესო ღვინოა იმ ნიშისთვის, იმ სეგმენტისთვის, რომელზეც ეს იმპორტერები მუშაობენ. დაახლოებით ეს იქნება თაროზე უკვე იქ დაახლოებით 15-დან 20 დოლარამდე სეგმენტი, შეიძლება მეტიც. რესტორანში გასაგებით მეტი ეღირება ესეთი ღვინოები. ძალიან ბევრჯერ დაისვა კითხვა და ბევრჯერ გვისაუბრია საქმედოში ხარისხთან დაკავშირებულ თემატიკაზე. ამერიკული ბაზრისთვის რა იყო ძირითადი მოთხოვნა, როდესაც ასეთ მცირე მარნებზე იყო საუბარი? ძირითადი მოთხოვნა არის აი რა პროცედურები უნდა გაიაროს ამ ღვინომ? არაფერი პროცედურა ამერიკა ძალიან მარტივი ბაზარია ამ ხრივ, არანაირი დამატებითი ბარიერები არ არის. ჩვენ როგორც მოგეხსენებათ, გვაქვს პრეფერენციული ხელშეკრულება ამერიკის ბაზართან და იქ შეტანილი ღვინო და ნებისმიერი პროდუქტი ძალიან მცირე საიმპორტო გადასახადს მეგვარი საერთოდ არ იხდის. თვითონ პროცედურულად არ არის ძნელი, იქ პროცედურულად სანამ შეხვალ ბაზარზე არ არის ძალიან ძნელი პროცედურები რომ გაიარო. ერთ-ერთი არის რომ იქაურ ესეთი ის არის მაგათ ორგანიზაცია, სადაც უნდა დაარეგისტრირო თქვენი ეტიკეტი და ღვინის ინსტრუქცია, ასე ვთქვათ, და ეს კომუნიკაცია, რომელიც შედგა ამ ერთკვირიანი ტურის ფარგლებში, ამ შემთხვევაში დარეგულირებულია თუ ახალი ეტაპია? არა, ეს დარეგულირება თვითონ იმპორტიორის საქმეა, ასე ვთქვათ, იმპორტიორი თვითონ აქვს ეს პროცედურები, თვითონ აგვარებს, ასე ვთქვათ, ამ პროცედურებს, რომელიც ძალიან მალე ხდება. და რაც შეეხება უკვე აი ღვინის ტიპს, რომელსაც ამ შემთხვევაში ამერიკელი იმპორტიორები ირჩევენ, რომელ ღვინოს აინჯებენ უპირატესობას, როგორც ვიცი, საქართველოს მასშტაბით თითქმის ყველანაირი სახეობის ღვინოს გაეცნიან. პირველი რაც არის კონკრეტულად ეს იმპორტიორები დაინტერესებული არიან ეს იმ სიახლით, რასაც საქართველოს თავაზობს, ეს არის ქარვის ღვინოები. ანუ ქარვისფერი, ესე ზოგიერთ ძაღლის ორენჯოვანი, ანუ ნარინჯისფერი ღვინოები. ანუ ქარვისფერი ღვინოები რა არის ეს ღვინო? არის თეთრი ღვინო, რომელიც დაყენებულია ჭაჭაზე და რომელიც და ფერი არის ჭაჭას დაყენების გამო. ეს არის შეიძლება მყიდველისათვის სიახლეს წარმოადგენს ცნობილი ღვინოები, რომელიც მაგალითად ფრანგული, იტალიური ვენახებიდან არ გავს გემოვნური თვისებებით. არ გავს, იმიტომ რომ საერთოდ ახალი კატეგორია შეგვიძლია ესე ვთქვათ, იმიტომ რომ არის ხო ჩამოთვალთ არის თეთრი ღვინო, არის წითელი ღვინო და არის როზე, ვარდისფერი ღვინო და ეს არის ახალი კატეგორია, ასე ვთქვათ, რომელიც ეხა მძლავრად იმკვიდრებს
საერთაშორისო ბაზარზე ფეხს და ადგილს. ეს ფერი, ასე ვთქვათ, ანუ ქარვის ფერი თვითონ სტრუქტურულად არის დაახლოებით როგორც წითელი ღვინო, ანუ ტანინებით გამდიდრებული და ასე ძალიან მშრალი და ისეთი ენერგიული და მაგრამ ამავე დროს გაკეთებული თეთრი ჯიშისგან. და საერთოდ სხვა არომატები და საერთოდ სხვა ბუკეტია. ამას ემატება კიდე ჩვენი აბორიგენული ჯიშები, რომელიც მათთვის სიახლეა. გაზეთელი მწვანე ქისი და ასე შემდეგ, რომელიც ასე ვთქვათ კონკურენტული უპირატესობა არის ჯიშების მხრივადაც და ტიპის მხრივადაც და თქვენ ახსენეთ სამომავლო გეგმები და ტურები, რომელიც უახლოეს პერიოდში კიდევ არის დაგეგმილი. ბაზრის დივერსიფიცირების ვთქვათ სქემას ეხება ეს ყველაფერი, რომელსაც მათ შორის სოფლის მეურნეობის სამინისტრო აქტიურად მხარდაჭერას უცხადებს. რომელი ქვეყნები იქნება, რომელზეც ორიენტირს აკეთებს საკითხებს? ზოგადად ჩვენ უკვე მეხუთე წელია უკვე მიზანმიმართული სტრატეგიული ბაზრები განსაცვლელი აქვს, სადაც მიზანმიმართულ მარკეტინგ კამპანიას ვაწარმოებთ. ამერიკის გარდა ეს არის ჩინეთი, პოლონეთი, ინგლისი და იაპონია. სადაც თავიდან ბოლომდე ანალოგიური ხო საკომუნიკაციო კამპანიები იქნება დაგეგმილი და უკვე მიმდინარეობს ეს წელს და უკვე მეხუთე წელია რაც უკვე მიმდინარეობს. ბოლო 3 წელია ძალიან ინტენსიურად გავააქტიურებთ ეს მოქმედებები. ამ 3 წლის განმავლობაში ჯამში რამდენი კონტრაქტი დაგროვდა? ესე კონტრაქტები ზებირად არ ვიცი, მაგრამ თვითონ ზოგადად ექსპორტის და არის დაფიქსირებული, მაგალითად შარშან იყო 60%-იანიც დაგვქონდა ექსპორტში, წელს არის დაახლოებით იგივე 75%-იანიც დაგვაქვს 4 თვე რო შევადაროთ ერთმანეთს 4 თვის მდგომარეობით. ამ კონკრეტულ ბაზრებზეც დაფიქსირებულია და მაგალითად ჩინეთში საერთოდ ძალიან წარმოუდგენლის დაფიქსირდება 200%-იანიც დაგვაქვს ეხა. ჩინური ბაზრის სიდიდე რაოდენობა და მithumetes რომ ფაქტობრივად არ ქონდა არანაირი ამ რაც შეეხება ამერიკის ბაზარს, ხო, იქაც დაფიქსირებულია და 20%-იანიც და მაგრამ როგორც მოხდა ამერიკის ბაზარი ძალიან ასე ვთქვათ მწიფე ბაზარია, ჩამოყალიბებული ბაზარია, სადაც ძალიან დიდი კონკურენცია და უფრო ძნელია ამ ბაზარზე დამკვიდრება და შესვლა და მეორე დამკვიდრება ვიდრე მაგალითად ჩინეთის ბაზარზე, რომელიც ეხა ხალხს ფიქსირდება როგორც ღვინის მოხარების ქვეყანა. და ამიტომ ის ტენდენცია, რომელიც მზარდია ჩინეთში, ამ ტალღას საქართველოს ასე ვთქვათ მიყვება, ასე ვთქვათ. რაც შეეხება ამერიკის ბაზარს, რაოდენობაში ძალიან არ არის ახლა ჯერ ის რაოდენობა ჩინეთში არის ფიქსირებული, მაგრამ თვითონ ბოლო 3 წლის ტენდენცია გვიჩვენებს იმას, რომ შესაძლებელია ძალიან დიდი პოტენციალია ჩვენთვის, რომ ამ ბაზარზე დამკვიდრდეთ. დაახლოებით 20%-იანიც დაგვქონდა წლიდან წლამდე ბოლო 3 წლის განმავლობაში. მე წარმატებას გისურვებთ კიდევ უფრო მაღალ მაჩვენებლებს ზრდის კუთხით. ირაკლი ჩოლობარგიას ღვინის ეროვნული სააგენტოს მარკეტინგის დეპარტამენტის უფროს მასწავლებლობით საქმიანი დილაში. შემდეგ ვიზიტებთან დაკავშირებით ველოდებით თქვენგან ინფორმაციას და იმ ტურებს, რომელსაც სააგენტო უმასპინძლებს. და როგორც დააკვირდით, ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეს უყურადღებოდ არ ვტოვებთ. საქართველოს მასშტაბით ბავშვებისათვის სხვადასხვა სახის გასართობი ღონისძიება სხვადასხვა ქალაქშია დაგეგმილი. ნილონგურაშვილმა საქმიანი დილის სტუდიის შემდეგ უკვე ვაკის პარკს მიაშურა. ახლა ის პირდაპირ ეთერში შემოგვერდება და შენ არასწორად იმას ქენი. კიდევ ერთხელ მინდა რომ მადლობა უთხრა ირაკლი ჩოლობარგიას სტუმრობისთვის. ეს აღიარებული პროფესიონალები, როცა სტუმრობენ საქმიან დილას, სწორედ მათთვის არის შექმნილი ეს პლატფორმა და წარმატებებს უსურვებ. მას იმ საქმიანობაში, Mark Energy Consulting-თან ურთიერთობა ეს ცალკე თემაა, რაზეც მან დეტალურად ისაუბრა. თუმცა ის ძალისხმევა, რასაც ის და მისი კოლეგები წევენ. ღვინის ეროვნულ სააგენტოში ჩემი პატივისცემა და წარმატებები. რაც შეეხება ანა შენს წარდგენას, არც ერთ შემთხვევაში ჩვენ სულ რამდენიმე წუთში, კი არა და წამში ჩვენი რეპორტიორი თუთა ბარჯაძე და დედა მისი ნინი ლონგურაშვილი გვერდთვებიან შუმბალენდიდან, ესეა. და შესაბამისად ახლა კი მოვისმენთ უკვე ზუსტად რას წარდგენისას მისი გამოკლებისთვის. აბა თუთა გისმენთ. დილა მშვიდობისა კიდევ ერთხელ თუთა მე ხო ეთერში ვთქვი რომ თუთამ გადაწყვიტა რომ ბევრი არ ილაპარაკოს ამიტომ ჯერი ჩემზეა მე მაყურებელს შევახსენებ რომ დღეს არის ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღე და შესაბამისად შუმბალენდი განსაკუთრებულად აღნიშნავს ამ დღეს რადგან ეს პარკი სადაც ახლა ჩვენ ვიმყოფებით პირველად ხდება 1 ივნის რადგან ეს პარკი არ არის მაინც და მაინც დიდი ასაკის სულ 1 წელია რაც გახსნილი და ისინი დღეს წელს პირველად აღნიშნავს
აღნიშნავენ ბავშვთა საერთაშორისო დღეს. აქ იქნება გრანდიოზული აქტივობები, ძალიან ბევრი აქტივობა არის დაგეგმილი დღეს შუმბალენდში, სადაც ბავშვებს არაჩვეულებრივი გარემო დახვდებათ და უფრო მეტ დეტალს ჩვენ ახლა გვეტყვის მე და თუთას გვეტყვის ელენე ქორიძე, შუმბალენდის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი. დილომშვიდობის ელენე, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად დილიდან. მოგვეყევი რა იქნება შუმბალენდში დაგეგმილი და რა აქტივობები დახვდებათ აქ მოსულ ბავშვებს. მოგესალმებით ყველას. პირველ რიგში გილოცავთ 1 ივნის ბავშვთა საერთაშორისო დღეს. ულოცავთ თუთას, თავარი ჩვენი სტუმარი დღევანდელი დღის. პირველი სტუმარი დღევანდელი დღის და რა ვიცი, აი 12 საათიდან 7 საათამდე გვექნება ბევრი აქტივობები ამ ტერიტორიაზე შუმბალენდის 12-5 საათამდე იქნება თამაშობანა, აქტივობები, შემდეგ იქნება 4 საათზე ბზიკების კონცერტი, თოჯინების თეატრი, ზაღლების შოუ, აზოტ შოუ, ну, რაღაც ბევრ კარგ რაღაცებს ვპირდებით ბავშვებს. ასევე საჩუქრებს გადავცემთ მას, სიურპრიზად დავუტოვებთ, ასე ვთქვათ და გელოდებით ყველას ვაკის პარკში შუმბალენდში. მე როგორც ვიცი, ვაკის პარკის გარე ტერიტორიაც დატვირთული არა. კი, გარე ტერიტორიაც არის დატვირთული, ასევე იქ იმართება კონცერტები და მსგავსი რაღაცეები. ჩვენაერი დაახლოებით როგორც ვიცი, ფასიც დაბალი არის ატრაქციონების აქ მოსული ბავშვების. კი, ფასი რაღაცნაირად ვერ გავაკეთეთ ისე რომ სულ უფასო ყოფილიყო, რადგან ჩვენ კერძო ტერიტორიაზე იმყოფებით. ხო, კი და შესაბამისად ვეცადეთ რომ რაღაცა მაქსიმალურად დაბალი ფასი ყოფილიყო. კი და მაქსიმალურად შევეცადეთ რომ ბევრი სიურპრიზი დაგვეხვედრებინა და მსგავსი რაღაც თამაშები, აქტივობები, რაღაც ფაუნალენდი მოდის ცხოველების ზოოპარკი გვექნება კონტაქტური და რა ვიცი, აი შევეცადეთ ყოველ შემთხვევაში რომ გაგვეხარებინა დღევანდელი დღისთვის ბავშვები. ძალიან დიდი მადლობა თქვენს გილოცავთ ბავშვთა საერთაშორისო დღეს, ასევე გილოცავთ ნინოობას. მე კი მაყურებელს შევახსენებ, რომ ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღე 1959 წლიდან აღინიშნება და მისი მიზანია, რომ აი ამათთვის, აი პატარა მომავალი ბავშვებისათვის, ბავშვები იყვნენ უფრო მეტად დაცულები, უფრო მეტად ჯანმრთელები. მსოფლიოსთან ერთად საქართველოს ამ დღეს უკვე დიდი ხანია რაც აღნიშნავს ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით, როგორც შუმბალენდში, ასევე ვაკის პარკში, მზიურში, ისტ-პოინტში, მუშტაედის ბაღში, მოკლედ ძალიან ბევრ ადგილას გაიმართება სხვადასხვა აქტივობები, სხვადასხვა ღონისძიებები. მე კი მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ შუმბალენდში მოსულ სტუმრებს 12 საათიდან უკვე შესაძლებლობა ექნებათ აქ მოვიდნენ, აქტივობებში მიიღონ მონაწილეობა, მიკატაონ ატრაქციონებს და მოკლედ საღამომდე მთელი დატვირთული გარემო ექნებათ მოკლედ აქ მოსულ სტუმრებს. ეს იყო თუთა ვარჯაძე, რომელიც შუმბალენდიდან გვერდებოდა. მადლობა ნინი ლონგურაშვილს, რომ დღეს დილის 8 საათიდან ამ სტუდიაში და შემდეგ უკვე შუმბალენდში შრომობს საიმისოდ, რომ კიდევ ერთხელ გავახსენოს 1 ივნისი და ყველას მიულოცოთ დღევანდელი დღე. ჩვენ ახლა უნდა ვნახოთ, ბავშვებს სჭირდებათ კარგი ამინდი, რომელიც თლად ბოლომდე ხელს არ გვიწყობს, ვატყობ დღესაც, მაგრამ რა ამინდებია მოსალოდნელი შემდეგი 3 დღის განმავლობაში, ამას უკვე SEO development-თან ერთად შემოგთავაზებთ. შემდეგ უკვე საკმაოდ საინტერესო თემით დაგიბრუნდებით.
დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. პირველზე გვიყურებთ და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების ერეთის და თბილისის საშუალებით. ზაზა აბაშიძე შემოგვიერთდა და დღეს ის გიორგი ბაჯერიძეს უმასპინძლებს. დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის. დღეს ტრადიციული თემა გვაქვს უკვე სახელმწიფო შესყიდვების შესახებ და გიორგი ბაჯერიძესთან ერთად რამდენიმე თემას მიმოვიხილავთ. მათ შორის ერთ-ერთი და ყველაზე მთავარი არის 2014-2016 წლების მიხედვით განხორციელებული შესყიდვების საკითხი. ციფრები მართლაც მასშტაბურია და უფრო ჩაშლილად და დეტალურად გონი გიორგი ბაჯერიძე დაგვეხმარება მის განხილვაში. ამას გარდა კიდევ ორი თემა გვექნება, რომელიც ასევე ძალიან საინტერესოა და პრინციპში შეუძლია გიორგი ბაჯერიძეს გაგავიდეთ მასთან. პირველი საკითხი ეს ამ 3 წლის სტრუქტურა და გეგმა შესყიდვების რა ვითარება არის, რას გამოყოფ ყველაზე მნიშვნელოვან ნაწილს და თქვენი რეკომენდაციები როგორ იქნება ამ დილა მშვიდობის, დიდი მადლობა პირველ რიგში, რომ აძლევთ საშუალებას, რომ საზოგადოება ჩავაყენოთ საქმის ყურში, თუ რა ხდება სახელმწიფო შესყიდვებში და რა პრობლემები გვაქვს, რომელსაც მე უკვე პირადად პრობლემებს აღარ დავარქვებ, ეს არის უკვე გაშორდა ეს ეკონომიკურ სფეროს სახელმწიფო შესყიდვები და მე ვთქვი ეს არის სუფთად პოლიტიკური თემა, რაც გულისხმობ ეხლავე მოგახსენოთ. პირველ რიგში მოდით ესე შევხედოთ რა, რომ თქვენ იცით, რომ ჩვენი ორგანიზაცია და ჩვენ ყოველთვის ვაკეთებდით აქცენტებს რაზე, რომ სახელმწიფო შესყიდვები მიმდინარეობს არაჯანსაღად. რომ არის პრობლემები, რომ ხდება გაფლანგვები, რომ ვიხდით უფრო მეც ვიდრე ეს საჭიროა ამა თუ იმ მომსახურეობისათვის. დაწყებული 2015 წლიდან მათ შემდეგ რაც ჩვენ დავიწყეთ მონიტორინგი, აღმოჩნდა, რომ ძალიან დიდი წილი შესყიდვების მიდის უტენდეროდ და კონკურენციის გარეშე. ეს შესაბამისად ნიშნავს იმას, რომ სოფლიოში არის ერთადერთი მეთოდი, რომ ეფექტურად და ეკონომიურად აწარმოოს შესყიდვები. ეს არის ტენდერების ჩატარება, თორე ტენდერები თვითონ თვითმიზანი ნამდვილად არ არის. 2014, 2015, 2016 წელი, ეს 3 წელი ჩვენ რო ავიღოთ და ერთმანეთს შევადაროთ, ნახავთ, რომ უფრო უარესი ხდება და გაუარესება მივდივარ. რას გულისხმობ? როდესაც ჩვენ დავიწყეთ საუბარი იმაზე, რომ ეს ტენდერების არ ტარდება, ეს გამარტივებული შესაძლებლობები დიდი რაოდენობა არის, ამის საპასუხოდ სახელმწიფო შესყიდვების სააგენტომ 2015 წლის 1 ნოემბრიდან შემოიღო ახალი წესი, რომ მასთან უნდა შეთანხმებულიყო ამა თუ იმ ტენდერი ჩატარებულიყო თუ არა, ანუ გამარტივებული წესი მიეცა უფლება. ამის შემდეგ ელოდებოდნენ, რომ ესე იგი შემცირდებოდა ეს სახელმწიფო შესყიდვებში გამარტივებული წესით შესყიდვა უტენდერო, მაგრამ მოხდა პირიქით. ანუ თუ ჩვენ ვნახავთ ცხრილს, რომელიც ჩვენ გავაკეთეთ სტრუქტურა, 32-33% იყო 2014-2015 წლის განმავლობაში, ხოლო 37% თქვენ ხედავთ, რომ გახდა 2016 წლის განმავლობაში. ანუ იმ პერიოდში, როდესაც რეგულაცია დაიწყო სახელმწიფო შესყიდვებმა, ის აძლევს ნებართვებს პირიქით კი არ შემცირდა, უფრო მეტად გაიზარდა. აქვე კითხვა, რომელიც თქვენ ბრძანეთ, აი ამ გრაფიკიდან გამომდინარე, რომელიც ორი მოკლე კითხვა, რატო არის ეს პოლიტიკური თემა, იმიტომ რომ ჩვენ პოლიტიკურ გადაცემაში არა ვართ, ერთი კითხვა და მეორე, რაც თქვენ ბრძანეთ, თუ თვითმიზანი, ბატონ გიორგი, არ არის ჩატარება ტენდერისა, რაც ასევე ბრძანეთ, მაშინ სად არის დანაშაული? თქვენი ახსნა მაინტერესებს. კი ბატონო, ეხლა გეტყვით, რატომ არის პოლიტიკური? იმიტომ რომ მე ეს არაერთხელ განვაცხადე და ვამბობ. დღევანდელ ხელისუფლებას, დღევანდელ მთავრობას არ აქვს პოლიტიკური ნება ებრძოლოს იმ კორუფციას, რომელიც არის სახელმწიფო შესყიდვების სისტემაში და ამას უკვე არა მარტო ქართული ჩვენი არასამთავროები და ჩვენი სახელმწიფო აუდიტით, რომელზეც ჩვენ მოგვიან აღიარებს, რომ ყველაზე კორუმპირებული სფერო, ყველაზე დიდი რისკის არის ეს. არამედ უკვე უცხოელი პარტნიორები, რომელზეც ამასაც გეტყვით, შემდეგ კვირაში რაღაც პასუხები გვექნება და მე მაგასაც გაგასვით, ბატონ გიორგი, როგორ დაგვით. ახლა მთავარი რა არის? უყურეთ რატო? იმიტომ რომ არა მარტო არ აქვს პოლიტიკური ნება ებრძოლოს ამ დანაშაულს, არამედ თვითონაც აქტიურად ჩართული არის ამ კორუფციაში. კანონმდებლობა სწორედ ამ მიმართულებით შეიცვალა, რომ ეს შემცირებულიყო პოლიტიკურ ნებად ეს არის. ეხლა გეტყვით მე თქვენ, ის შეიცვალა არა იმისთვის, რომ ის შეიცვალა იმისთვის, რომ შემცირებულიყო, მაგრამ სინამდვილეში მიგვეთ უკუ შედეგი, რატომ? იმიტომ რომ დღეს ხდება კანონის მიხედვით ბოდიში და გაправება ამ უკანონმდებლობის. მეორეს მხრივ ალბათ ხელისუფლების წარმომადგენელი იტყოდა, რომ სახელმწიფო შესყიდვების თლიანი მოცულობა იზრდება და შესაბამისად ეს პირდაპირ შესყიდვების რაოდენობაც ამას მიყვება. რა თქმა უნდა, მიმართებაში ამიტომ არის ზაზა, რომ აქ მე არ გამოვიტანეთ ციფრები, არამედ პროცენტი გამოვიტანე. ხო ხტებით, რასაც ვამბობ ახლა, ნუ ელემენტარული სკოლის მათემატიკა და თუ ამას იტყვიან, კი ბატონო, გავცნობთ პასუხს, ხო?
4 მილიარდია წარმოიდგინეთ წელს 4 მილიარდი იყო 2016 წელს სახელმწიფო შესყიდვების რეალური მოცულობა. შარშან ხო 2016 წელს. ეს იცით რამდენია ბიუჯეტის 40%-ია. ამიტომ ვამბობ ეს არის უკვე პოლიტიკური საკითხი. ბიუჯეტის თითქმის ნახევარი მიდის სახელმწიფო შესყიდვებში და რამდენად აკურატულად ჩავატარებთ მათ 1%-აც რო გაუმჯობესდეს ეს 40 მილიონი ლარი არის. მე ვამბობ 500 და 700 მილიონები ავწიე, იცით რატომ ავწიე? იმიტომ ავწიე რომ გაიზარდა შეწყდა აქედან მილიარდ და ნახევარი უტენდეროდ მიდის. არის თუ არა რაიმე სახის ტენდენცია, თქვათ ეს უტენდერო შეთანხმებების ან შეგვიძლია თქვათ რომ აი რაღაცა მიზეზები არსებობს, რომელიც ამას იმეორებს. ერთადერთი მიზეზი არის ტენდერის არ ჩატარების ერთადერთი მიზეზი არის ის რომ სასურველ კომპანიას მივცეთ რომ ჩამოვაშოროთ ღია კონკურენციულ გარემოს და მე გეტყვით ახლა რამოდენიმე მაგალითს დაგისახელებ ჩვენ გვაქვს ეკონომიკის სამინისტროზე საუბარი ხო შემდეგ იქ თუ რანაირად ანუ რატომ არ უნდა ჩაატარო ხო ტენდერი რისგან შედგება ეს მილიარდ ნახევარი რომელშიც ტენდერი არ ტარდება ანა საინტერესოა ხო ნახოთ აი რატომ არ ტარდება ტენდერი ანუ რა არის ამისთანა მაგალითები მე ვამბობ და ყოველთვის ვიტყვი სახელმწიფოში ყოველთვის იქნება ისეთი სიტუაციები ეს ცოცხალი მექანიზმი არის როდესაც მართლაც არ არის ტენდერის ჩატარების დრო არის ქარიშხალი არის რაღაც სახურავების გადახდა არის ფორს-მაჟორზე ვამბობ რა თქმა უნდა ექსკლუზივებიც არ მაგრამ დღეს წარმოგიდგენიათ სოფლიოში ექსკლუზივები თქვენ აი თქვენ ვიცი რომ ყველა სფეროში მოღვაწეობ და იცით წარმოგიდგენიათ სამდე ექსკლუზივები ერთადერთი ექსკლუზივი რომელიც არის და ვამართლებ მე იცით რა არის ისიც ხელოვნურად შექმნილი დაცვის პოლიციას როდესაც უფორებენ ხელშეკრულებებს ობიექტის დაცვაზე აქ რა თქმა უნდა ექსკლუზივა რატომ ისიც იმიტომ რომ ერთადერთი დაცვის პოლიცია ვისაც საქართველოს კანონის მიხედვით იარაღის ტარების უფლება აქვს დაცვის ობიექტებზე ხვდებით ხო რასაც ვამბობ ამიტომ ექსკლუზივი ეგ არის მნიშვნელოვანი არის ამ შემთხვევაში აი ბოლო 2016 წლის მონაცემებით 37% არის საერთო შესყიდვებთან მიმართებაში უტენდერო შესყიდვების მოცულობა. ზოგადად 37% არის. ზოგადად თუ არსებობს რაიმე ევროპული პრაქტიკა, ან მსოფლიოში მიღებული პრაქტიკა, რომელიც გარკვეულ პროცენტს მოიაზრებს, ან შეიძლება ეს არ არის დაწესებული, ძალიან კარგი შეკითხვაა. ქვეყნების პრაქტიკა ცხადყოფს, რომ ძალიან ზაზას კარგი შეკითხვას, ჩემს წინა შეკითხვას მიიღო სამინისტროზე გადავალ, რომ თუ თქვენ შესყიდვებში ზედმეტად კარგად მევიტყოდი გაცნობიერებული ადამიანი ძანებთ რომ შესაძლებელი იყო ეს ყველაფერი ტენდერის გარეშეც მომხდარიყო ტენდერით და ტენდერის გარეშეც თქვენ ესეთი ამძანეთ და ეს არის თქვა 4 მილიარდიდან მილიარდ ნახევარი პრობლემა სად არის გიორგი აი ამის თქვა მინდა ანუ პრობლემა მარტო ის არის რომ ტენდერის გარეშე ტარდება პრობლემა არის ის რომ ტენდერის გარეშე როდესაც ტარდება ახსნა არ აქვს თუ რა არის ახსნა არ აქვს დიახ ზუსტად ანუ არის ახსნილი რო იყოს მაშინ მილიარდ ნახევარი არ იქნება საკანონმდებლო ვალდებულება არსებობს ამის საჯარო კარგი ამხსნელი მილიარდ ნახევარსაც ახსნის? კარგი ამხსნელი ახსნის მილიარდ ნახევარსაც თუ კანონის იმ მუხლებს რომელიც დღეს სახელმწიფო შესყიდვების კანონით არის რეგულირება აი მას გამოიყენებ არასწორად ზაზას მივხვდით ხო? მოდი კიდევ ერთხელ მე მაგ თემას დაუბრუნდები გიორგი სწორედ ამიტომ კონკრეტულ მაგალითებზე უფრო კარგად მივხვდები. ზაზა თქვა ხო, ევროპის ძალიან კარგი შეკითხვაა რა თუ რა ხდება ნებისმიერი ევროპის ქვეყანაში წაიკითხეთ წლიური ანგარიშები, ნახეთ მე წავიკითხე და ნახეთ როგორ მუშაობს ევროკავშირის საერთაშორისო შესყიდვების სისტემა, რომელიც ჩვენ ვალდებულებად წავიღეთ, როცა ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულება მათთან პროცენტული მაჩვენებია არ აღემატება 5-დან 7% და რატომ? ისიც ძირითადად ეს არის თავდაცვის სამინისტროზე და სატრანსპორტო მომსახურებების თანადაფინანსირებაზე. როგორ შეიძლება რეგულარული სტანდარტული მომსახურებები ჩვენ განვიხილოთ და დავარქვათ მას ფორს-მაჟორული ან სახელმწიფო საზღვაო. ერთადერთი მუხლი, რომელიც დევს ახლა გიორგი თქვენ შეკითხვას უფრო ჩავაღრმავებ, თორე ეს მნიშვნელოვანი არის, რომ რატომ ხდება და როგორ ხდება, რა მექანიზმით ხდება, მოდით კანონის მიხედვით გაправება. საქართველოს სახელმწიფო შესყიდვების კანონში არის ესეთი მუხლი მე-10 პრიმა მე-3 დ მუხლი სახელმწიფო და საზოგადოებრივი მნიშვნელობის ღონისძიების ვადაში დროულად ჩატარება და რო არ მოხდეს შეფერხება. ანუ ეხლა ხედავთ როგორი მუხლია. ამ შეიძლება ყველაფერი მიაბა რაც კი ამ ქვეყანაზე ხდება. ყველაფერი. ეხლა უყურეთ ერთ მაგალითს მოგიყვანთ. ამ მუხლით რეები გაправდა. თავდაცვის სამინისტრო მეს მაგალითად ერთხელ თქვი მე მგონი და სულ ვიძახი და ვამბობ ნუ რა დაემართა ამ ხალხს მე არ მეს თავდაცვის სამინისტრო 5 წელია 2000 უფრო ადრეც მაგრამ ეხლა რაც ჩანს
ყოველ გაზაფხულს და ყოველ შემოდგომას ხდება ბიჭების გაწვევა ჯარში. ჩვენი ახალგაზრდების. ამ ახალგაზრდებს სანამ ჯარში გაიყვან, უნდა მოხდეს მათი სამედიცინო შემოწმება, ხო? ამ სამედიცინო შემოწმებას ატარებს კერძო სტრუქტურა. კერძო სტრუქტურა ჩვეულებრივ 5 წლის განმავლობაში ყოველ გაზაფხულს ამ მუხლს იყენებენ, რომ ჩვენ დრო არ აგვაქვს ტენდერის ჩასატარებლად. და ყოველ შემოდგომას წელიწადში ორჯერ ამ მუხლით აპრავებენ და აფორმებენ ხელშეკრულებას 5 წელი ერთ და იგივე კომპანიასთან. და სულ ერთი თუ გინდა სხვადასხვა იყოს, მაგრამ აქ სულ ერთი და იგივე კომპანია. თქვათ სხვადასხვა. გავიგე, პრინციპს ბრძანებ. პრინციპს რასვაბო, აი, პრინციპი რა არის? შენ იცი რომ გაზაფხულზე გაწვევა მოხდება, შემოდგომაზე გაწვევა. შემოდა 5 წლის განმავლობაში ტენდერს არ ატარებ და ყოველ გაზაფხულზე მარტში. თუმცა თავდაცვის სამინისტროს ზუსტად ამ ბოლო პერიოდში ცრულება ჰქონდა, იმიტომ რომ გაწვევაზე მან რაღაც უარი თქვა ერთი პერიოდი, მე ეს რა ქვია ისევ აღადგინეს. ვსაუბრობთ ახლა ჯერ ერთი ვარი თქვა და მე ისევ აღადგინეს, მაგრამ სხვა თემაზე ამ 5 წლის განმავლობაში ხდება. არა, მე ვცდილობ რომ მათი პასუხები დაგიბრუნოთ. მათი პასუხი არ არის, ეს თავდაცვის სამინისტრო უბრალოდ გაიწოს ამას, ჯანდაცვის სამინისტრო აფორმებს ამ ხელშეკრულებებს, ამ კონტრაქტებს. წელსაც გაფორმდა შარშან შემოდგომა. ასევე არის რეგიონალური და ინფრასტრუქტურის განვითარების სამინისტროს, ხო? ეგენი აღარ არიან ჩართულები ამ გაწვევის თემაში? გაწვევის თემაში, ანუ მე რას თემაზე ვსაუბრობ, ეს არის ჯანმრთელობის შემოწმება წვეულების. მაგ სეგმენტი. ამ სეგმენტზე ვსაუბრობ. მარტო თავდაცვის სამინისტროზე თუ საუბრობთ თქვენ თქო ამას გეუბნებით რომ თავდაცვის სამინისტროს პასუხი იქნება რომ თავდაცვის სამინისტროს რაღაც პერიოდი ჰქონდა გაუქმებული, როდესაც თინა ხიდაშელი იყო მინისტრი, მე როდესაც ახალი მინისტრი მოვიდა, მან რაღაც პერიოდის განმავლობაში ამას ფიქრის დროც შეგვიძლია ჩათვალოთ და მე აღდგა. ანუ ვადებთან დაკავშირებით როცა თქვენ ამბობთ რომ მათ იცოდნენ რომ ეს ასე იქნებოდა, რეალურად ბოლო პერიოდში არ იყო. პასუხი გააქვს რაიმე იმისგან თავდაცვიდან ახსნა თქვენ გააქვთ რა? თავდაცვის სამინისტრო, აქ თავდაცვის სამინისტრო ხო იწვევს? ჯანდაცვიდან. არანაირი პასუხი არ არსებობს. ეს კაცი აკეთებს და უნდა გააკეთოს. ეს არის პასუხი. ანა თქვენ შეგიძლიათ გიპასუხოთ, იმიტომ რომ მე მიყვარს ბოლომდე ჩასულა. არ შეწყვეტილა ეს კონტრაქტი. და ბადა მას 5 წლის წინანდელთან 5 წლის წინანდელი ვისაც გაუფორმეს ხო გეუბნებით? და მაშინ 5 წელზე გაუფორმეს თუ 5 წელზე კი არა, ეხლა აი ზუსტად იგივე ეთქობა თქვენ კარგად არ მომიცეთ. ამ 5 წლის განმავლობაში გაზაფხულზე უფორმებენ ამ ამ კონტრაქტორს და მერე შემოდგომაზე კიდე წელიწადში 2 კონტრაქტს უდებენ. 5 წლის განმავლობაში. თითო ჯამში 9 მილიონამდეა. 5 მილიონის გაუფორმეს 5 წლის განმავლობაში. გაზაფხულზე 9 მილიონს უფორმებენ, შემოდგომაზე 9 მილიონს. გაზაფხულებდნენ სანამ გაუფორმებენ, მანამდე მთავრობას ეუბნებიან დრო არ ქონდა ტენდერი ჩაგვეტევი და მოდი ამას გაუფორმოთ. ხვდებით ხო? ეს არის სრული მარაზმი უკვე და სახელმწიფო შესყიდვების სააგენტო ნებართვებს ხო გასცემს, ნებართვა გასცა ამაზე. შევეკითხე, გამოვედი ტელევიზიით, წერ, ვეუბნები. პასუხი? პასუხი 0. თქვენ მე ვიცი რომ ცადეთ ბატონო გიორგი რამოდენჯერ მოგეყვანათ აქ. მე მზად ვარ დაუჯდე ვინ არის ახლა ამ შესყიდვებში. მე ხო ის არა ვარ, რა ქვია, მართლა ხო არ ვიტყვი, მე ვარ და ჩემი ნაბადიო რა. მე მაგ პრეტენზია და მაქვს იმის ამბიცია რომ ვიცი რაც უნდა გაკეთდეს, რო არ მოხდეს და ამ ხელებით მაგ 5000 ტენდერზე მეტი ჩადრავ. გამოვიდეს ყველაზე დიდი შემსყიდველი ვინც არის ბატონი ლევანი ან მოადგილე გამოუშვას, შეიძლება მინისტრი ან უფროსი არ იყოს სპეციალისტი ხო რაღაც BBC, მაგრამ ვიღაც მოადგილე და გაგვცეს პასუხი ხო? ამიტომ ამბობ ეს არის პოლიტიკური თემა, ეს არის კორუფცია ვერტიკალზე და რომელიც იყო სააკაშვილის დროს ელიტარული პოლიტიკა, ელიტარული კორუფცია, ახლა სისტემურ კორუფციად იქცა და რატომ? უყურეთ როგორ არის, ახლა გაправებულია სამინისტრო აძლევს ანა უგზავნის ჯანდაცვის სამინისტრო როგორ იქცევა უგზავნის ყოველ გაზაფხულ ყოველ შემოდგომას სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს მომეცი ნებართვა ის აძლევს ნებართვას კი ბატონო გამოიყენე ეს მუხლი და ეს კენიო მე აქედან მიდის მთავრობაზე მთავრობა თავის გადაწყვეტილებით ამას აკანონებს ხვდებით რა ხდება კვირიკაშვილი აწერს ახლა მაგას თებერვალში მარტში ხელს ეს კომპანია რახან მთავრობის ხომაზე გადის ბოდიში ხო რახან მთავრობაზე რა თქმა უნდა და უყურეთ გარედან როგორ არის კანონით არის მთავრობამ დაადგიცა მომცა უფლება და მთავრობამ მიიღო დისკრეციული გადაწყვეტილება გამოიყენა თავისი უფლება ანუ ეს იგივეა მთავრობამ რომ დაადგინოს რომ არ შეიძლება ვთქვათ ბოდიში და შოთიკოს არ ეწყინება სტუდიაში იდეს წვერებიანი ხალხი დაადგინა მთავრობა ხო თოდა ხო მოვიდა თუ შოტიკო და გეუბნება იცი რატო ამღებულობ სამსახურში წვერები გაქვს იმიტომ რომ მთავრობამ დაადგინა აი დაახლოებით ესეთ სისულელესთან გვაქვს ადგილი ეხლა წელს კი არა ყოველ წელს ველოდების დას იმიტომ რომ სანამ იქნება აი ესეთი დამოკიდებულება იცით რა მე მესმის ლევონ რაზმაძის ყველაზე მეტად მაკაცის მესმის რა სახელმწიფო რატომ მაგ ინიშნება და ანთავისუფლებს მაგას პრემიერ-მინისტრი როგორ გაუძლებს წნეხს რო ეთქვიან მაგას მიეცი ნებართვა კითხვა ხო მაგასთან გაქვს კითხვა მაგასთან მაქვს მაგრამ არ პასუხობს კაცი გავიგე მაგრამ მაშინ რატო გესმით ვისი იმიტომ რომ არ მიცემს ნებართვას და ხვალე მოხსნიან იმ სამსახურიდან თუ მოსახსნელია არაფრის არ უსურვებ ეხლა მე ლევან რაზმაძის თემებს თქვენგან განსხვავებით ესე არ ჩავსულარ მაგრამ თუ მოსახსნელია ლევან რაზმაძეს უნდა მოიხსნას
ხომ არა ვინ მოხსნის? არა, ვიც? არა, იმის გამო რომ ის სქემა რაც თქვენ ბრძანეთ. მაშინ კიდე ზევით წავიდეთ. ლევან რაზმაძისგან მე უფრო მეცხოვდებ. კვირიკაშვილიც მოსახსნელია. არა, წეღან რაც თქვენ თქვით იმის გამო რომ კოლექტიურმა იმან მიიღო ეს ისე გასაგებია. სხვა კითხვა მაქვს. აი თქვენი ცენტრი არასამთავრობო ორგანიზაცია აქტიური მედიაში, აქტიური სოციალურ ქსელში კვლევები, ნაწილი სტატისტიკის ვაჩვენეთ. მაპატიე ზაზა ესე ვამიტომ მინდა გიორგი რატო არ გადავდივართ აი ესეთ თემაზე, ბატონ გიორგი, აი ხომ არ გიფიქრიათ მხელა გამოცდილებით, რომ მიმართოთ პირდაპირ სამართალდამცავებს. კი ბატონო, გიპასუხებ. 2 წელია სამართალდამცავებთან ბუდიში და ქართული სიტყვა ავატალახე პროკურატურა. და რითი მთავრდება? ვაგზავნე წერილებს სამართალ დარღვევაზე. გადის 1-2 თვე, დამიძახებენ, დავჭდები ახლა ჩავასხავ საწოლს, მივდივარ იმ სიშორეზე იქეთ, ნახავენ კი ბატონო ვიზა და აბოლო. არა, ფერიც არ ხდება. კარგით, სანამ პროკურატურა ამ წერილში ალბათ რაღაცა კავშირებითაც მოიძიეთ ინფორმაცია, როცა ამ რადგან ერთ კონკრეტულ თქვათ кейსებს საუბრობთ, არსებობს თუ არა თუ იპოვეთ იმ კონკრეტულ სამედიცინო მომსახურების კომპანიასთან, ვინც ამ 5 წლის განმავლობაში როგორც თქვენ ამბობთ, ახორციელებს სამედიცინო მომსახურებას, ჯარში გასაწვევი ახალგაზრდებისათვის. რამე კავშირი არის რომელიმე სამინისტროსთან ან რომელიმე სახელმწიფო სტრუქტურასთან? ეხლა ჩვენ გადავდივართ ძალიან კარგი შეკითხვა მომენტით დღეს მაგალითად დიდი მადლობელია რომ ყოველთვის გამოირჩევით თქვენ რა ესე ღრმად ეხლა უყურეთ ეს არის მეორე ეტაპი მაგას ჭირდება ამ პროკურატურა კავშირი დაადგინოს ხო ამას ამბობ თუ არის კორუფციული გარიგება მათ შორის და რატომ ვინ არის ნათესავია ბიძაშვილი რატომ იცა იმათ ხო მაგას ჭირდება პროკურატურა რომ გამოიძიოს ან მეორე ჟურნალისტური გამოძიება ჟურნალისტური გამოძიება რომელსაც ამდენი ხანია მე ვამბობ და ვთავაზობ ტელევიზიას მაგრამ არის რაღაც შეგერა ზოგიერთ ტელევიზიასთან მე არ მინდა პირადად გავაკეთო ეს თემა წახან წამოიწია გეტყვით და ზოგიერთ კიდე არც სურვილი აქვს და არც ნება აქვს და ნუ პოლიტიკური ის არის ну იცი შეიძლება ხარჯიანი მაგრამ ნახეთ ეს არის ამ ქვეყნის გამოსავალი გასაგებია მაგრამ თქვენ ქვეყნის გამოსავალი ისიც არის რომ თქვენ ხშირად ჩაასხათ საწვავი და მიხვიდეთ პროკურატურაში და მეტი აატალახოთ ისიც ხარჯია არა პროკურატურაში უყურეთ პროკურატურაში მართლა აზრი არ აქვს იმიტომ რომ პროკურატურა თვიანად არიძიებს ამ ამბებს რა პროკურატურაში თქვენი ცით რომ თქვენი ბექგრაუნდი არ მხოლოდ საერთაშორისო ორგანიზაციებში მუშაობის ძალოვან სტრუქტურებში მე დარწმუნებული ვარ გაძლევთ იმის ცნობადობას რომ იცოდეთ სწორად ვის მიმართოთ მე შეიძლება შემეშალოს იქ ანტიკორუფციულს უნდა მიმართოთ შინაგან საქმეთა სამინისტროში თუ პროკურატურას მაგრამ არ მგონია ეს თქვენ გაგეპარა არა ბატონ გიორგი მე ახლა გეტყვი ნების ამბავში ჩემს ნებისმიერ პოლიტიკური ნება არის ჩემს ნებისმიერ არ მარტო გამოსვლა ჩემ ტელეფონს და დამსდევენ და ოფისის წინ მანქანებით გასხომენ და უსვინონ და ნეტა გაიგონ რასაც ვამბობ რა აი ამას ვეხვეწები ამ ხალხს არ შეიძლება ხალხო იცით რა დღეში ვარ ჩვენ ახლა მე გეტყვით რატო ვარ ხოლმე ესე აღელვებული ზამთარში წარმოიდგინეთ ოთახში ვართ და ფანჯარა კარები ღია გვაქვს და შუაში გვიდგას ფეჩი რომელსაც ბუხა ის ღუმელი ყვრით ამ შეშა შიგნით და გვინდა ოთახი გავათოთ არ გათბება ოთახი აი შეშა წარმოიდგინეთ არის ჩვენი ბიუჯეტი რასაც ყვრით ინვესტიციები გარედან რაც შემოდის რა გაათბობს ამოზე აი კორუფცია არის აი ამ კარებს და ფანჯარებს რო ღია არის გამოხურვა უნდა ამ კარებს და იმის ნახევარი გაათბობს და თუ იმასაც გამოცვლი მეტალოპლასმასით რომ ჭუჭურტანებიც არ იყოს და ძველი ხის შეშა ფანჯრები არ იყოს ერთი სანთელი გაათბობს მაშინ ოთახს ეს ქვეყანა არ განვითარდება ამის გარეშე აი ამ კორუფციის გარეშე ტრიალებს ყველაფერი ის რაც ხდება ამ ქვეყანაში კიდე ანუ დრონგო და ეხლა შემდეგი ხო მე იცით ამისანა მაგალითებს უამრავს მოგიტან არა кейსებზე გვინდა შემდეგი ეთერი უნდა გავაკეთოთ იმიტომ რომ ის რა მასალებიც გიორგი მოიტანა ჩვენ იმაზე მსჯელობა გვჭირდება ამას პირდაპირ ეთერში ვამბობ უბრალოდ ფიზიკურად ჯანდაცვა მოვასწარეთ ფაქტიურად და გიორგის ძირითადად დამოკიდებულება კი ბატონო შემდეგი თემა ზაზა ჩვენ გვაქვს სახელმწიფო აუდიტი პრინციპში აქ რაც დარჩენილი არის ეს შემდეგი თემა მაშინ საფუძვლიანად მომავლისთვის მიმოვიხილოთ ჯობია იმიტომ რომ მე მჩვენია ეს кейსები იმიტომ რომ საკმაოდ საინტერესო გრაფიკები და ისინი შეიკრა მასალებია შეკრული რომელიც გიორგიმ გადმოგვიგზავნა ჩვენ და ეს ყველაფერი საინტერესო ხდება უბრალოდ თუ თქვენ ამის ეხლა მოდით 1-2 სიტყვით სახელმწიფო აუდიტთან გვინდოდა მე მეთქვა რა სახელმწიფო აუდიტი ეხლა უყურე დღეს გამოვიდა და ნუ არ ვიცი რო არა თქვა იცი სულ მეუნებია რაღაც მხარესავით გამოდიხარო მხარე ვარ ამ ქვეყნის მოქალაქე ვარ და არასამთავრობო ჩემი ამ სფეროში ეხლა დღეს რაცა ეს არის dog watching project-ი ქვია ამას მოდით რა ინგლისურად ანუ ჩასაფრებული უნდა იყოს ჩასაფრებული რომ ეს შემთხვევები და მთავრობამ უნდა
იცოდეს რომ აი აქ ვარ მე გაძლევთ პირობას მოსახლე არ შევეშვები ამ თემას რა არ შეგეშვებით მანამდე 20% ოკუპირებული ამდენი ბავშვი მშილობს 400 ტონი და დილიდან საღამომდე ბოდიში და მაიმუნობთ რომ ამ კანონებში რაღაც გაძვირდა თორდი ახლა რომ გამიხდა გმირი და ვითომ ტანჯული 4 წლის განმავლობაში თუ გინახავთ ერთხელ გამოსული მე თუ ჩემი მცირე შტატით მცირე ჩემი საშტატო ერთეულით ვახერხებ ამას რომ გამოვიტანო ასობით კონტრაქტი კანონდარგოს გამოდი შეკაი დედამამიშვილო ერთხელ ტელევიზიით და თქვი რომ ეს ხდება ხო და ვიღაცა ერთი საინტერესო ახალგაზრდა არის გუშინ Facebook-ში რომ სოციალურ ქსელში რომ დავწერე ჩვენ მუშაობთ ახლა რაფთან პროკურატურას შევედი სპეციალურად ნახე ჯანდაცვის სამინისტროს კონტროლის პალატა რომ შეამოწმა ჯანდაცვის სამინისტრო ერთადერთი მაგალითი უწერია გახსოვთ თქვენთანაც თქვით მე ბატონო გიორგი 2000 შენებელი 2004 რომ შეიძლება ტენდერი ჩატარებულ არ ჩატარებულ ეს მაგალითი ჯანდაცვის სამინისტროს კონტრაქტი რატო არ გამოიტანეთ რატომ არ გამოიტანეთ სოციალური მომსახურების სააგენტოში 2 კვირის გახსნილ ფირმას ეკაგამ პრეზიდენტო დამფუძნებელი იყო მე მეორე გახსნა ისევ იმას მიეცით მე მესამე გახსნა მე მარტო ეგ არის შესწავლო გადავეცით პროკურატურას პროკურატურაში მეც კი გადავეცი გამოდით გამოგძანდით ტელევიზიით და უთხარით ხალხს მაგრამ იცით რა არის მანამდე არავის არ გინდათ აწყენინოთ მე მაგიტო დავისაჯე შინაგან საქმე არ მიყვარს ხოლმე ამ თემაზე რომ არის ფიქრობ ეხლა თავს ვიმართლებ ერთი წლის განმავლობაში ვიბრძოდი იქ იმისთვის რომ რაღაცისთვის დამემსგავსებინა და ყველა მიცის რა რეფორმად ჩავატარე არავის არ გინდათ მესმის ლევო რაძვაძე მინისტრი ეთქვის მოდი რა უტენდეროდ გამაშვებინე და რატო აწყენინოს თბილისია რა არა შედება ძმაო ესე ქვეყანა არა შედება ეს ქვეყანა არ მესმის კარგი გავიგე ყველაფერი ჩვენ უნდა გავაგზავნოთ ეს თემა ყველა შემთხვევაში გიორგი ბაჯელიძეს თუ უნდა ზაზასთან ერთად გვერდები ჩვენთან ერთად ბექაბაციკაძეს მივესალმები რომელიც საკმაოდ საინტერესო საუბარ შეესწრო და აგერ ჩვენი სტუმრების და თანამასპინძლის თანდასწრებით წარმოგვიდგინე რის საქმის კურსში ჩაგვაყენებს 3 საათზე მშვიდობის მოგესალმებით მივესალმებით მაყურებელს აუდიტის სამსახური ვახსენეთ პრინციპში ახსენებმა ბატონო გიორგიმ და დღეს წლიური ანგარიში აუდიტის სამსახური ზუსტად 15 საათზე ჩავაყენებთ საქმის კურსში რა მასალებს მოიცავს დოკუმენტი რომელსაც აუდიტის სამსახური მედიას დღეს 11 საათზე გააცნობს ასევე საქართველოში გაიზარდა სიღარიბის აბსოლუტურ ზღვარს მიღმა მყოფი მოსახლეობის წილის საქსტატის მონაცემებია ეს გავიგებთ როგორ ითვლის საქსტატი ამ მონაცემებს როგორია დაცვის მეთოდოლოგია კიდევ თემები რომელიც ბიზნესსა და ეკონომიკაში 15 საათამდე მოხდება და დღის განმავლობაში რომელიც 22 საათს და 30 წუთზე იქნება მაყურებლისთვის ხელმისაწვდომი საქმის კურსის ეთერით ნახოთ პრინციპში ვიდეო ანონსიც რატომ გაიზარდა საქართველოში სიღარიბის აბსოლუტურ ზღვარს მიღმა მყოფი მოსახლეობის წილი, როგორია საქსტატის დათვლის მეთოდოლოგია. სახელმწიფო აუდიტის სამსახურის წლიური ანგარიში მედიას დოკუმენტის დეტალები ზუსტად 3-ზე TV პირველზე. იყავით მთავარი ეკონომიკური და ბიზნეს მოვლენების საქმის კურსში. ხვდებით ზუსტად 3-ზე TV პირველზე. მოკლედ გავედით პრინციპში საეპილოგო ნაწილზე ხვალ უფრო შედარებით ისე ვიქნებით ყველანი შეკრულად წარმოდგენილები მაგრამ მანამდე კიდევ ერთი ინფორმაცია ვებ ფორუმი აქვეყნებს მორგ სტატისტიკას რომლის გრაფიკასაც აი აგერ შემოგთავაზებ სოფლიოს წამყვანი ეკონომიკები 2017 წლის მონაცემებია უკვე აღებული ამერიკის შეერთებული შტატების ეკონომიკა კვლავ რჩება მსოფლიოში ყველაზე დიდ ეკონომიკად 18 ტრილიონ დოლარზეა საუბარი და ის გლობალური ეკონომიკის 28.3%-ს შეადგენს. მსოფლიო ბანკის მონაცემებზე დაყრდნობით ესეც ვებ ფორუმმა ზუსტად ესე მიუთითა მეორე ადგილს იკავებს ჩინეთი, რომლის მთლიანი შიდა პროდუქტის 11 ტრილიონ დოლარს აწ უკვე აღემატება. ის გლობალური ეკონომიკის თითქმის 15%-ია, 14.8. იაპონიის ეკონომიკის წილი გლობალურ ეკონომიკაში 6%-ია, 4.4 ტრილიონი დოლარით. აი მომდევნო 3 ადგილი კი ევროპულია. გერმანია 3.3 ტრილიონით, გაერთიანებული სამეფო თითქმის 3 ტრილიონით. და საფრანგეთი 2.4 ტრილიონით. მე-7 ადგილს იკავებს ინდოეთი, რომლის წილი მზარდია, მაგრამ სოფლიო ეკონომიკის 2.8%-ია ამ ეტაპზე. რამდენიც არ უნდა ვილაპარაკოთ პრობლემებზე, ფაქტია, რომ ეს პრობლემებიც აქვს ამ ქვეყნის ეკონომიკას. იტალიაზე ვსაუბრობ, ათეულს ასრულებენ მერვე პოზიციაზეა იტალია, მაგრამ ათეულს ასრულებენ ბრაზილია და კანადა.
1.8 ტრილიონიდან და კანადა 1.5 ტრილიონი. მოკლედ, პირველი სამეულიდან გასულ წელს ყველაზე მეტად მაინც ჩინეთის ეკონომიკა გაიზარდა, სადაც GDP-ს და საერთაშორისო სავალუტო ფონდის მონაცემებით 7.1% შეადგინა. შეერთებული შტატები იყო გაცილებით მოგზაურებული 1.6%. აი ეს არის ის, რაც ვებ-ფორუმმა გამოაქვეყნა. ჯამში ერთი თქმა შემიძლია, რომ ზრდა გვინდა, მეტი ზრდა გვინდა, ცოდნა და ტექნოლოგიები. აი სულ ეს არის. ანა ლაპიაშვილის, შოთა დირმელაშვილის და ბექაბაციკაძის სახელით, ბექაბაციკაძის ყველაზე ნაკლებად დროებით გემშვიდობებით ბექას სახელით, იმიტომ რომ 3 საათზე სუპერ საინტერესო გამოშვება და ანონსა და ეხლა კი დაელოდეთ გვანცალაღიძეს. სულ მალე იქნება რამდენიმე წუთში ეთერში.